საომშვიდობის ეთერშია გადაცემა 360 გრადუსი. მე ვარ ლელა ბაღდავაძე. პასუხი ბრიუსელს ქართული ოცნება ევროკომისიის კრიტიკას კრიტიკით და უცვლელი ბრალდებებით პასუხობს. სახელმწიფო პარტია ამტკიცებს, რომ ბრიუსელის ბიუროკრატიას საქართველოს ხელისუფლებაში რადიკალური ოპოზიციის დაბრუნება უნდა და ქართული ოცნების მიმართ მათი უპრეცედენტო კრიტიკის მთავარი მიზეზიც სწორედ ეს არის. ამასობაში ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია, ქართული ოპოზიცია კი ფაქტობრივად დუმს. მათი აქტიურობა მხოლოდ ცალკეული პოლიტიკოსის ბრიფინგი ან სატელევიზიო ეთერში გაკეთებული განცხადებებით შემოიფარგლება. რამდენად არის ეს საკმარისი? ამით ვიწყებთ და წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს, ლევოძლიერი საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ალეკო ელისაშვილია ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონო ალეკო და მადლობა რომ გვესტუმრეთ. გამარჯობა. საომშვიდობის მოგესალმები. მოწვევისთვის მაყურებელს მოგესალმებით. ბატონო ალეკო, აი საქართველოსთვის შავი დღე უწოდეს ანალიტიკოსებმა გუშინდელ დღეს და მართლა ძალიან მძიმე მოსასმენი იყო ის რაც ევროკომისიამ წარმოადგინა გაფართოების საკითხთან დაკავშირებით საქართველოსთან მიმართებაში. ეს თემა საქართველოს ძალიან ბევრი მოქალაქისთვის არის მტკივნეული, ამიტომ მოდით თავდაპირველად ვისაუბროთ სწორედ ევროინტეგრაციის შეჩერებულ პროცესზე. ეხლა ქართულმა ოცნებამ 2024 წელს მთელი მისი საარჩევნო კამპანია აგო იმაზე, რომ თუ ამომრჩეველი კიდევ ერთხელ მისცემდა მანდატს, ქვეყანას ღირსებით შეიყვანდა ევროკავშირში, ევროპაში და ევროკავშირის დროშაც კი ჰქონდათ გამოტანილი საკუთარ საარჩევნო ბანერზე. ხო, ამის შემდეგ, არჩევნების შემდეგ მივიღეთ ის ვითარება, რომელიც მივიღეთ, მოვედით მდგომარეობამდე, როდესაც გვესმის შეფასებები, რომ ქართულმა ოცნებამ ქვეყანაში დემოკრატია ფაქტობრივად დახურა. აი ჩნდება კითხვა, თუ კი ქართულმა ოცნებამ იცის, რომ ევროინტეგრაციის თემა მისთვის მნიშვნელოვანია და სჭირდება, რატომ იქცევა ასე? ანუ, აი გარდა იმისა, რომ ევროინტეგრაციის შეჩერებული პროცესი დამაზიანებელია საქართველოსთვის, საკუთარი ამორჩევლების ასე ვთქვათ გადაგდება დამაზიანებელია თუ არა უშუალოდ ქართული ოცნებისთვის როგორც პოლიტიკური სუბიექტისთვის. ცირა შეურაცხყოფა არავის მინდა მივაყენო, მაგრამ ამ იმედით და პოზიტივით და მაგარხებით ისე დაადებილეს თავისი მხარდამჭერები, რომ იმათ რაც ეთყვიან, იმას იჯერებენ. ეგ არის და ეს აი ესე უღირსად ექცევიან საკუთარ ამომრჩევლებს და აი twins ურეცხავენ და იმათ დაუღიათ პირი და რა არის სუპი მაქვს სუპსაბჭამი ძახიან და გონიათ რომ ქვეყანა ეკონომიკურად ვითარდება და რომ აღმოაჩენ რომ უმუშევარია და სოციალურად დაუცველია და ეს დაადებილეს ის ხალხი და ლაპარაკი ამაზე არ ზღირს. ქვეყანა კაკი ძალიან მძიმე დღე იყო, ძალიან შავი დღე იყო, უზარმაზარი ძალისხმევა, უზარმაზარი შრომა სახელმწიფო სტრუქტურების, არასამთავრობო სექტორის, მთელი ქვეყნის, მთელი ერის ჩაიყარა წყალში თითქმის, ხო, რამხელა ძალისხმევა და გაწეული იმისთვის რომ რა ნორმალურ ქვეყანად ვიქცეთ. ევროკავშირის წევრობა უდრის ნორმალურ ქვეყნობას და გამდიდრებას უდრის. და ხო ესენი ხვდებოდნენ და იმიტომ იყო ღირსები და ევროპისკენ და იყვნენ და იჭაჭებოდნენ აგერ კალაძესა წინა იმაზე რო ქონდა ხო ევროპული ქალაქი თბილისი და არა ევროკავშირისკენ ესენი ევროკავშირი ამათ უნდა საგულაოთ. ჯერ იმ ევროკავშირს რა უთხარი რომ იმაზე ვერ შეთანხმდნენ რომ ამათ სანქციები დაუწესონ. აი დემოკრატიის ხრელები ძალიან ბოროტად სარგებლობენ რუსეთი და მისი სატელიტები, მათ შორის ბიძინა ივანიშვილი და მისი დამკაშები ძალიან სარგებლობენ იმით, რომ კონსენსუსის პრინციპია 27-ვე ქვეყნის თანხმობა ჭირდება ხოლმე ძირითადად მნიშვნელოვან საკითხებს და ამით სარგებლობენ და არის ხოლმე მერე ის, რომ აი უნგრეთის და სლოვაკეთის და აი ამ რაღაცა მამაძაღლი ხალხის ორბანისნაირი მამაძაღლი ხალხის გამო ვერ იღებენ გააწყვეტილებებს და ესენი აქედან თან დასცინიან ევროკავშირს ესენი და თან ყოველ შაბათ კვირას დადიან საგულაოდ და აი მოპარული ფულები ჩვენ რო ვპარავენ და ეხლა რო ირკვევენ იმაზეც პირი დაუღიათ ამ ქართული ოცნების ხარდამჭერის და რა ვიცი აბა რო იპარავ და ღარიბაშვილი მოკლედ რა იმ ხალხს ლაპარაკი არ ღირს მაგრამ ჩვენ რო ფულს პარავენ და ჩვენ რო ამაზე ხმამაღლა ვლაპარაკობდით ახლაც რო იპარავენ ფულს და მე მაგაზე ვილაპარაკოთ კორუფციაზე აუცილებლად კორუფციასთან ვითომ ბრძოლაზე რომელიც ინამდვილეში არ არის კორუფციასთან ბრძოლა ხო და საგულაოდ უნდა და ძალიან ძიმე ამბავია მაგრამ მე მჯერა რომ ევროკავშირი საქართველოს არ დასჭის და როგორც კი აი ამ სულგაყიდულ ხალხს აი ამ მაონებლებს და ბოროტებს გაუშვებთ ხელისუფლებიდან აღდგება და კიდევ უფრო დაჩქარებულად და სწრაფად წავევა. აი გუშინდელ დღესთან მიმართებაში საზოგადოების რეაქციაზეც მინდა კითხოთ უკაცრავად შეგაწყვეტინეთ საქართველოს ხელისუფლებამ თქვენ არ მიგყავთ თქვენი ხალხი ევროკავშირისგან თქვენ მიგყავთ თქვენი ხალხი ევროკავშირისგან შორს ასე მიმართა ევროკომისარმა მარტა კოსმა გუშინდელ ბრიფინგზე ქართულ ოცნებას და ჩვენი ხელისუფლება ერთგვარად ხალხის მოტყუებაში ამხელა. ხა ჩვენ გვახსოვს გასული წლის 28 ნოემბერს, როდესაც ირაკლი კობახიძე გამოვიდა და თქვა, რომ
ქართული ოცნების ხელისუფლება რამდენიმე წლით აპაუზებდა და აჩერებდა ევროკავშირთან ურთიერთობას, მაშინვე გადაივსო რუსთაველის გამზირი. ხა სულ რამდენიმე საათში ასობით 1000 მოქალაქე გამოვიდა ქუჩაში. ხა გუშინ ყველაზე მძიმე განცხადებები მოვისმინეთ ბრიუსელში, რაც კი აქამდე მოგვისმენია, თუმცა გუშინ საზოგადოების პროტესტი ვეღარ ნახეთ. აი როგორ ფიქრობთ, რატომ არ აღმოჩნდა ბრიუსელში გაკეთებული განცხადებები? ხო, ყოველ შემთხვევაში ქუჩაში არ გვინახავს გამოსული ადამიანები. შესაბამისად, რატომ არ იყო საზოგადოებისთვის ძლიერი სიგნალი ის, რაც ბრიუსელში მოისმინა იმისთვის, რომ ისევ ქუჩაში გამოსულიყო? ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებამ ხელი ჩაიქნია, იმედი დაკარგა, რომ ქართული ოცნება მის ხმარს შეისმენს, ან საერთოდ იმედი დაკარგა, რომ ქართული ოცნება ხელისუფლებიდან წავა? არა, ასე არ უყურებ. როგორ უყურებთ მაშინ, კი ბატონო? ერთი წელია პროტესტია ქუჩაში. ერთი წელია ხედავთ შეუპოვრობას, სიჯიუტეს, სიმტკიცეს, არნახულ წინააღმდეგობას, არნახულ სამოქალაქო წინააღმდეგობას და სამოქალაქო გვირობის მაგალითებს ხედავთ, ხო? ნუ აი არ ვიცი, გურამ წიბახაშვილი ისაც ძალიან მიყვარდა და პატივსცემი. პირადად ვიცნობ და არაჩვეულებრივი ადამიანია და რა მაგარი შვილები გაუზდია და ნუ გასაგებია რომ ასეთი ცოლი გმირი ცოლი რო ყავს, ასე არ ვიცნობდი მის ოჯახს, პირადად მას ვიცნობ მხოლოდ, მასთან სახელოსნოში ძალიან ფოტოსტუდიაში ვარ ერთხელ ნამყოფი, არაჩვეულებრივი ადამიანი იყო და აი მთელი ოჯახი დააკავეს, ხო? სამოქალაქო გმირობის საოცარ მაგალითებს ხედავთ და ეს წინააღმდეგობა გრძელდება. ეს არის წინააღმდეგობა, რომელსაც ვერაფერი ვერ მოუხერხა აი ამ სულგაყიდულმა ხელისუფლებამ და თვითონ სულგაყიდულები და რუსეთზე მიყიდებულები ამ ხალხს აბრალებენ. რუსთაველზე მდგომ ხალხს და პროტესტში მყოფ ხალხს აბრალებენ, რომ ფულს რო არიღებ, იმიტომ რომ თვითონ არ ჯერათ, თვითონ ხო ფულის გარეშე არაფერს არ აკეთებენ, თვითონ ხო იდეა არაფერი არ აქვს. ფულის მოპარვა ქონდათ იდეა და ეხა ისიც ზბრად დადინა ბიძინა იმანიშობა. სულ აქ მივდივარ ეხა ამ კორუფციის, თვითონ კორუფციას და ბრძოლის თემაზე, მაგრამ ამას ხედავთ და არა მე ძალიან აღტაცებული ვარ, გადაიღალა რა თქმა უნდა ხალხი რავალია ეხა ერთი წელი სულ აქციებზე დადიხარ, მარშებზე დადიხარ, წინააღმდეგობის პროცესში ხარ, მაგრამ აგერ მოვა 28 ნოემბერი და ითქვა უკვე დიდი აქცია დაანონსებულია და ბევრი ხალხიც გამოვა და არა მე მჯერა რომ ეს ამბავი არ შეჩერდება და აუცილებლად დავამარცხებთ ამათ. უბრალოდ რაღაცეები არის გადასახარისხებელი, რაღაცა დასკვნებია გამოსატანილი. აი რას გულისხმობთ? რა უნდა შეიცვალოს? რაზე არის ანალიზი ჩასატარებელი? აი თქვით რომ დასკვნებია გასაკეთებელი, რა თემები საჭიროებს ანალიზს და შესაბამისად რაღაცა გეგმის გადახალისებას და გადაწყობას ცალკეული ოპოზიციური პარტიის თუ არა მთელი ოპოზიციის. მთელი ეს ხანი რაც გამოვიარეთ, იმას კაი ანალიზი ჭირდება. შეცდომებს აღიარება ჭირდება. ხედავთ ამ შეცდომებს რა იყო? აი მაგალითად ერთი წელია ხო უკვე ლელოს ფარგლებში პოზიციონირებთ. აი რა იყო უშუალოდ თქვენი პოლიტიკური ძალის შეცდომები? ჩვენი შეცდომა იყო რომ ხალხი ვერ დავარწმუნოთ რომ არჩევნებზე მოსულიყო თვითმმართველობის არჩევნებს. აი ეს იყო ჩვენი ძალის მანამდე ამ ერთი წლის განმავლობაში. კიდევ ბევრი სხვა შეცდომაც იყო, რა თქმა უნდა, ამაზე ჩვენ ვხედავთ, აანალიზებთ, ფიქრობთ, მაგრამ აი ახლა ბოლო ძალიან ხელიდან გაშვებული შანსი იყო თბილისი შეგველო ერთმნიშვნელოვნად მოგვიგო. აი ულაპარაკოთ მოგვიგო რომ არ ყოფილიყო ვიღაცა ოპოზიციაში არის ჩანერგილი, ვიღაცა უნებლიეთ დასაშვება, ვიღაცა ზედმეტად გახურებული და ეს შემოგდებული სინამდვილეში რუსული სპეცოპერაცია იყო ბოიკოტი არჩევნებს. სინამდვილეში ეს იყო რუსული სპეცოპერაცია. არა და ოპოზიციის და საპროტესტოდ განწყობილი საზოგადოების შეფასება იყო და რჩება ის, რომ ლელოს არჩევნებში შესვლა ისე როგორც გახარიას შემთხვევაში იყო შეცდომა. თქვენ თქვენს პოზიციაზე რჩებით, თუმცა მაინც აი რას უპასუხებთ მათ, ვინც ფიქრობს, რომ ლელო უბრალოდ საკუთარ შეცდომაშია გაჯიუტებული და გირჩევთ, რომ გეყოთ შეცდომის აღიარების გამბედავა. არანაირი პრობლემა არა მაქვს, თუ ხვდები რომ შეცდომა დაუშვებია. აი არანაირი პრობლემა არა მაქვს, იმიტომ რომ პოლიტიკაში ყოფნა არის პასუხისმგებლობა თან მით უმეტეს ესე დროს ხო? როდესაც რავი, უმძიმეს განსასწრებელში არის ქვეყანა და ის რასაც 10 წლეულების მანძილზე ვაშენებდით და რომელთანაც ასე ახლოს მივედით ევროკავშირის წევრობას ვამბობ, აი აგერ გვიჯახუნებენ კარს ქართული ოცნების გამო ხო? ევროკავშირი ცდილობს ეს კარი გაგვიღოს და აქედან ბიძინა ივანიშვილი და მის ეს ცუციკები წიხლით აწვევიან და თითები მოაყოლეს ევროპელებს ხო? ასეთ დროს არანაირი პირიქით ყველა ეხა უნდა ვიჯდეთ და ჩვენ შეცდომებს ვაანალიზებთ. არავითარ შემთხვევაში ჩვენ არა ვართ შეცდომაში გაჯიუტებულები პირიქით. შეცდომა იყო არ მისვლა არჩევნებს. შეცდომა იყო რევოლუცია
აი ეს ავანტურა, რასაც 2 თვის წინანდელი დაანონსებული რევოლუცია იყო. ბიჭო, ყველაფერს რო თავი დავანებოთ. 4-ში რო არ დაგეგმო ეგ რევოლუცია, 6-ში დაგეგმე. რავი, პირველში დაგეგმე თუ თავი და ჩავლილი თემები ამიტომ არა, ჩავლილი თემები არ არის. არა ვარ ჩვენ შეცდომებში. დავკარგოთ, ბატონო ალეკო, მაინც მირჩევნია რომ კონცენტრირდეთ და აქცენტი გავაკეთოთ იმაზე, აი დღეის შემდეგ, მაგრამ უნდა იყოს ოპოზიციის სამოქმედო გეგმა. ისევ ჩვენ გარკვეულწილად შევეხეთ. შობილი წარსულისაგან არის შობილი მომავლისა. ეს თემები გავშალოთ ახლა. არა, მომაწყვეტინებლა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ავანტურას უნდა ერქვას ავანტურა. და ეს 8 საათზე და 5 წუთი რო აკლია და არიქაც იხე იღება და აბა ესენი დამიტყვევეთ და ისინი მომგვარეთ. ავანტურა იყო, უნდა დავარქვათ მაშინ, მაგრამ ძალიან კარგად იმუშავა, იმიტომ რომ ეს იყო ძალიან ჭკვიანურად მოფიქრებული და დაგეგმილი ავანტურა. ეს იყო ზუსტად რუსული სპეცოპერაცია, რომ არ წახვიდეთ არჩევნებზე და მოდით რუსთაველზე და 8 საათზე ცა გაიხსნება და ბედაური შემოიჭრება ტაიცი. ეს შეცდომას უნდა დავარქვათ შეცდომა და მე დავგეგმოთ დანარჩენი რაღაცები უკეთეს. მაგრამ ჯერ თქვენი შეცდომები დაასახელეთ. ჩვენი შეცდომა იყო, რომ ვერ დავარწმუნეთ ადამიანები. ვერ დავარწმუნეთ ადამიანები იმაში ჯერ ერთი ვერ შევძლებთ გაერთიანება, მაგრამ იმ გაერთიანებას ვერ შევძლებდით, იმიტომ რომ იქ იყვნენ ადამიანები, რომლებსაც უნდა ჩაშლა იმერთობის. მე დახურულ შეხვედრებზე ზურაბიშვილის პლატფორმის ფარგლებში შექმნილ გაერთიანებას იყო, რომელშიც მონაწილეობდი ვინ იყო ჩამშლელი პარტია და ჩაშლაზე ორიენტირებული. აი ახლა ის პარტიები ერთმანეთს არიან დარეულები და ისეთ რაღაცებს წამოატივტივებენ უჩემოდაც რომ გაიგებთ და ყველაფერს თავის სახელი დაერქმევა. ისეთი პირი უჩანს მე რასაც უყურებ, იმიტომ რომ ჩვენ ყველაფრის მიუხედავად ხედავთ აგერ რომ არავის არ ვაკრიტიკებთ და საერთოდ ოპოზიციასთან დაკავშირებით პირში წყალი გვაქვს ჩაგუბებული და შეურაცხყოფას ვითმენთ ამდენი ხანია და ხმას არ ვცემთ არავის და მორატორიუმს ვაგრძელებთ. ეს მე მომწონს და მიუხედავად იმისა, რომ არ არის მარტივი და ამას განვაგრძობთ. არ მინდა რა გეგმით უნდა გაგრძელდეს ბრძოლა ქართული ოცნების წინააღმდეგ. ამ თემის გაშლა მინდა, ოღონდ კითხვის დასმა უნდა მაცალოთ. გარკვეულწილად შევეხეთ და მინდა რომ დაუბრუნდეთ და უფრო მეტი ვისაუბროთ მაგალითად პროტესტის კომპონენტზე და მნიშვნელობაზე და რატომ მინდა ამ კითხვის დასმა. აი არის პარტიები, მაგალითად გიორგი გახარიას პარტია, რომელიც ფიქრობს, რომ პროტესტმა საკუთარი თავი ამოწურა და შორს რომ არ წავიდეთ და აი სხვა პარტიაზე არ ვისაუბროთ, ლელოშიც კი ფიქრობს თქვენი ცალკეული ლიდერი, რომ ქუჩაში ვერ იქნება პოლიტიკური პროცესი და პოლიტიკური პროცესი უნდა გაჩაღდეს საკრებულოებსა და პარლამენტში. აი პირადად თქვენ როგორ უყურებთ ქუჩის პროტესტს და მნიშვნელობას? მე პირადად მაინტერესებს, ხომ არ განსხვავდება ქუჩის პროტესტთან და წინააღმდეგობის მოძრაობასთან მიმართებაში თქვენი და თქვენი პარტიის პოზიცია და დამოკიდება? ჩემი პარტიის კოალიციის, ასე ვიტყოდი, პარტია მოქალაქეებს წარმოადგენს, რომელიც არის კოალიცია ლელოძლიერი საქართველოს წევრი, არ განსხვავდება. ასია რა მოისმინეს ახალი პოლიტიკური პროცესი პირველ რიგში უნდა მიმდინარეობდეს პოლიტიკურ ინსტიტუციებში. და ეს არის პარლამენტი იქნება საკრებულოებით თუ სხვა პარლამენტ ჩვენ არა ვართ მანდატები გავაუქმეთ სია ჩავხსენით საკრებულოებში ვართ და ნახეთ თქვენ რომ ატოს ორგულაძე იყო თუ ნიკა ჩერქეზიშვილი იყვნენ რა ვიცი ორადორი ადამიანი საკრებულოში ვინც კალაძეს ძალიან მწვავე რაღაცები უთხრეს კითხვები დაუსვეს კორუფციასთან დაკავშირებით უთხრეს და სწორედ რაღაცა უთხრეს ხო რომ თუ რას ვითხოვთ ჩვენ საკრებულოებში რომ თუ მართლა და გულწრფელად ებრძვიან ესენი კორუფციას რაც რა თქმა უნდა სიაფანდობაა და არანაირ კორუფციას არ ებრძვიან, მოდი დავიწყოთ შემოწმება და საგამოძიებო კომისიები შევქმნათ მაგალითად თბილისის მერიაში. მოვიწიოთ ერთის მხრივ საერთაშორისო აუდიტი და აქაც საგამოძიებო კომისია შევქმნათ. რა თქმა უნდა უარი თქვეს, იმიტომ რომ რა კორუფციას ებრძვიან როცა კალაძე ყავს. პროცესები იქ უნდა იყოს. თუმცა ამასობაში პროტესტი ხო ხედავთ, როგორი პროტესტი გააჩინა ამათმა ერთმა გადაწყვეტილებამ, რომ არაბებს ორი ქალაქი რომ უნდა ჩაუგდონ ხელში. ნახეთ რა ამბავია ამასთან დაკავშირებით. რასაკეთ ერთ კვირაზე მეტია ვითხოვთ ძალიან მარტივ რამეს. აი მარტივ რამეს ვითხოვთ. რომ ვინმე არ ჩათვალოს რომ რაღაცები გველანდება. ვიძახით რომ ამათმა რომ არაბებს კონტრაქტი გაუფორმეს საქართველოს თავრობამ იმ არაბულ კომპანიას რო კონტრაქტი გაუფორმა, რომლის მიხედვითაც 9 მილიონი კვადრატული მეტრი ქვემო ქართლში გრწანისის ტყეპარკი ყოფილი სტატუსი გაუქმეს და არაჩვეულებრივი ლანდშაფტული სივრცეა და გონიოს პოლიგონზე ორი ქალაქი უნდა აშენდეს. ვიძახით რომ
მოგვეცით გვაჩვენეთ ხელშეკრულება. ბატონო, სად არის აბა ეს ხელშეკრულება? დროს არაბულ ჯგუფთან, საინვესტიციო ჯგუფთან გაფორმებულ ხელშეკრულებაზე სასაუბროთ, იქამდე მინდა რომ განვავრცოთ და გავაგრძელოთ იმ თემაზე საუბარი, რაზეც პროტესტზე მკითხე და ეს პროტესტი არაა, პროტესტს არის წვეს, თქვენშიც არის წვეს პროტესტი. პროტესტს არის წვეს. პროტესტზე, რომელიც ყოველდღიურად განყენებულია, ეს რა არ გვაწუხებს? ამასობაში რუსთაველის და დედაქალაქის ცენტრალური მარტო რუსთაველის იმაზე ხო არ ვიქნებით აქცენტირებული, კაცო, ამასობაში ზუსტად მაგ დროს სარგებლობს ქართული ოცნება და იმ დროს რომ აბა პარტიები აუგზავნოთ, პარტიები არ აუგზავნოთ, რუსთაველზე გადაიკეტა, არ გადაიკეტა, ამ დროს შემოაგდეს რა, რომ ჩვენ რასაც ვიცავდით ხმლით და რითაც ვერ მოგვერივნენ, ფულით უნდა გადავწეთ ეს ამბავი. ორი ქალაქი უნდა შედეს არაბული და წინააღმდეგობის ის პროტესტი არა, თქვენ ამაზე პროტესტი არა. ერთი წლის განმავლობაში აქვს ლელა, ერთი წამით. ამ ქვეყნის მოქალაქე. როგორ არ შეიძლება მაქვს თქვენ ორი ქალაქი რომ მიიღოთ არაბული ნორმალურია. სხვა თემაზე გეკითხებით, ანუ ამ შემთხვევაში გეკითხებით უშუალოდ რუსთაველის გამზირის ყოველდღიურ პროტესტებზე. აი თქვენ აქამდე ძალიან იყო დრო, როდესაც თქვენ ძალიან აქტიურად იყავით ამ ტიპის პროტესტის, საპროტესტო აქციების მონაწილეები და მართლაც ლამის ყოველდღიურად იდექით რუსთაველის გამზირზე თუ, რა ვიცი, დედაქალაქის სხვა ქუჩებში ყველგან სადაც იყო პროტესტი. აი რა შეიცვალა, ეს მაინტერესებს ეს რთული კითხვაა. რატომ ფიქრობთ ლელოში, რომ პოლიტიკური პროცესი უნდა გადავიდეს საკრებულოებსა და პარლამენტში? საკრებულოებში გადავა პოლიტიკური პროცესი. დამსახურება არის თუ არა ის, რომ ბოლო 1 წლის განმავლობაში, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების ის სახე დავინახეთ, რაც დავინახეთ და რომ არ ყოფილიყო ეს პროტესტი, რამდენ რაღაცას ვერ გავიგებდით, ასე ვთქვათ, მართლმსაჯულების წინაშე ვიდრე კეთს, აი მართლა, ჩემი ოჯახის წევრებს ერთი დღე არ ჩაუგდიათ პროტესტზე. მე უბრალოდ არ მივდივარ ბოლო პერიოდში, იმიტომ შეგნებულად რომ იქ მე ზოგიერთ გახურებულ ადამიანთან რაღაც შეკამათება არ მომივიდეს, რა შეკამათების და რაღაც და არაბის კი არ იმაში, უბრალოდ ამით ისარგებლებს ქართული ოცნება და ხო ვიცი არა, პროვოკატორებიც მოგზავნილები იქნებიან და ეს უნდა ატრიალონ და ისევ საერთო საქმეს დავაზიანებთ. და საერთო საქმე რო არ გვინდა დავაზიანოთ, იმიტომ არ ჩავდივარ მაგალითად, თორე იქვე ვცხოვრობ მე ყურის ძირში, თაცმინდაზე ვცხოვრობ და მეორე რომ იმიტომ არ ვცემდით მთელი ამ ხნის განმავლობაში პასუხს იმ ოპოზიციონერს, რომლებიც ესეთი გავეშოვებული გლანძღავდნენ. ამიტომ თორე რატო არა, ყველას უდიდეს პატივსცემ, ვინც ყველა არის სამოქალაქო გმირი, ვინც მიდის რუსთაველზე, ვინც კეტავს რუსთაველს და ვინც იბრძვის ჩვენი ქვეყნის ყველას მაგის გარდა ყველა იმ ადამიანს სიმპათიას ვინც არის დაპირისპირებული ქართულ ოცნებასთან. ყველა ერთხარეს ვართ და ეს არის საქართველოს დაცვის მხარე სინამდვილეში. ეხლა დღესავარი რუსთაველზე ხვალ არ ვიქნები თუ ზეგ ვიქნები, ეს არ არის გადამწყვეტი. თავარია რომ პროტესტი არ შეწყდეს და წინააღმდეგობა არ შეწყდეს. არასწორად მოხდა სიტყვების ინტერპრეტირება ნებისმიერ ქვეყანაში. პირველ რიგში პოლიტიკური პროცესი უნდა მიმდინარეობდეს და მიმდინარეობს პოლიტიკური ინსტიტუციებში. აი რაც შეეხება პარლამენტი და საკრებულო ინსტიტუციებში პოლიტიკური პროცესის წარმოებას. ეხლა თქვენ დეპუტატი იყავით, ხო? კარგად იცნობთ ქართულ ოცნებას და მით უმეტეს იცით დღეს როგორი პარლამენტი გვაქვს. კი ბატონო, გეთახმებით პოლიტიკური პროცესი უნდა მიმდინარეობდეს პოლიტიკურ ინსტიტუტებში. დიახ, უმაღლესი პოლიტიკური ორგანო არის საქართველოს პარლამენტი და სწორედ იქ უნდა ხდებოდეს პოლიტიკურ ძალთა შორის დებატები თუ აზრთა ჭიდილი და არა ვთქვათ ქუჩაში, ეს ჭეშმარიტება, მაგრამ აი მოცემულობაში, როდესაც თვითონ ოპოზიცია საუბრობს, რომ ქართული ოცნება ქვეყანაში რეალურად ხურავს განსხვავებულ აზრს და აფორმებს დემოკრატიას. აი როგორ ხედავთ? კი ბატონო, დიქტატურა, თქვენი შეფასება მისაღებია, როგორ ხედავთ სივრცეს ან საკრებულოებში, ან პარლამენტში, რომ ქართულ ოცნებასთან იდებატოთ და აი პოლიტიკური პარლამენტში ვერ ხედავთ ხო არა მაქვს მანდატები ჩავხსკავაუქმეთ და სია ჩავხსენით პარლამენტში. პარლამენტში არა ვართ. ის მანდატები რაც მივიღეთ, იმაზე უარი ვთქვით. საკრებულოებში არიან და ხედავთ ხო ვატო სურგულაძე, ნიკა ჩერქეზიშვილი გავიდნენ ჩვენი კოალიციიდან, არიან თბილისის საკრებულოს წევრები და ძალიან მწვავე კითხვების დაუსვეს და ყოველთვის მწვავე იქნება მათი პოზიცია. კი, სადაც არიან, ყველა ვინც ყავს, თუ ვინმე არ გადაიბირეს და რა ვიცი, მეზეწოლა თუ არ მოახდინეს, რაც მათი წესი არის ამ სუსის სახელმწიფოს დრებს კი არ ებრძვის. ჩვენ გვებრძვის და ხალხის რაღაც რეიმების, რა ქვია, საქართველოს მასშტაბით საკრებულოს წევრების გადაბირებით არის დაკავებული, მაგრამ ნახავთ, რომ ყოველ ჯერზე ძალიან ცხარე
პოზიცია ექნებათ, მაგრამ რაზე მალაპარაკეთ ვერ ხვდები სიმართლე. გაუჩნდეს შტაბ-ეჭვება, რომ საარჩევნო სია, ასე ვთქვათ, რომ არ ჩაეხსნა ლელოს, შესაძლოა გახარიას პარტიის მსგავსად თქვენც პარლამენტში ყოფილიყავით. როგორ მოიქცეოდით აი დღეს, რომ საარჩევნო სია არ იყოს გაუქმებული? ერთ შემოვადებდი, ვისაც მოახერხებდი პირველს და იქნებოდა მაგით დავიწყე პარლამენტში და ისე შემოვადებდი. რას მეკითხებით? სია ჩახსნილი გვაქვს ვერ შევალთ ძალიანაც რომ მოვიდეთ. გული ხომ მეკითხებათ იმ გადაწყვეტილებაზე რომ გული მიგიწევთ რანაირად მიგიწევთ გული. მე როგორც ამომრჩეველს მაინტერესებს ამ კითხვაზე. აი რა კითხვას მე როგორც ამომრჩეველს ამ კითხვაზე თქვენი პასუხი მაინტერესებს და დარწმუნებული ვარ ბერს. რამე აი თავიდან მითხარით კითხვა. აი რას მეკითხებით? დღეს რომ ლელოს საარჩევნო სია არ ქონდეს ჩახსნილი. ჩახსნილი გვაქვს და რა ვქნა? იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მიიღო გახარიას პარლამენტ თulit თუ არა რომ საარჩევნო სიის ჩახსნა ეს იყო ლელოს მიერ დაშვებული პოლიტიკური შეცდომა, როგორც ამას მიიჩნევს გიორგი გახარიას პარტია. მარტივი გახარიას პარტია რას მიიჩნევს? არ ვიცი. არც გახარიას გავაკრიტიკებ იმ თავის გადაწყვეტილების გამო, იმიტომ რომ გახარიას კი არა. არც ერთ ოპოზიციონერს არ ვაკრიტიკებ. რამდენი ხანი ერთი წელია ხმას არც მე და არ ჩვენი კოალიციის ერთ-ერთი წევრი არ ვაკრიტიკებთ ოპოზიციას. ოპოზიციის ოპოზიციონერობას იყო თუ არა შეცდომა საარჩევნო სიის გასა. რატომ მეკითხები წეგანი მეუბნებოდი რომ მოდი წარსულზე არ ვილაპარაკოთო და ეხლა მეუბნები რომ მანდატები ჩახსენით ეს მანდატები. ჩვენ თვითონ პატარები არა ვართ, მივიღეთ გადაწყვეტილება. ჩახსნილი გვაქვს ძალიანაც რომ გვინდოდეს, სრემლები რომ მოგვდიოდეს და ძალიანაც რომ დარდობდეთ ფიზიკურად ვერ მოხდება. ახალი არჩევნები სანამ არ იქნება, ჩვენ სია ჩახსნილი გვაქვს, პარლამენტში ვერ ვართ. და მიმაჩნია რომ იყოს სწორი გადაწყვეტილება, ამით არ მივეცით ლეგიტიმაციის საშუალება ამ იმ მამაძაღლური არჩევნებში. ამიტომ ამაზე რატომ მეკითხებით, ვერ ხვდებით რა ვეხა ისეთი ამბავია. მოკლედ არ გსურთ ამაზე საუბარი. რაზე არ მსურს? ჩახსნილი გვაქვს მანდატები და რაზე გელაპარაკოთ? თულია კითხვაზე პასუხი, იყო თუ არა ეს გადაწყვეტილება სიების ჩახსნა პოლიტიკური შეცდომა. გიორგი გახარია გამოვიდა და სწორად მოვიქეცით ხო? გითხარით რავი, რამდენჯერ გაგცეთ პასუხი? მანდატები ჩახსნილი გვაქვს, ვერ აღვადგენთ. სწორად მოვიქეცით კი. მიგვაჩნია შეცდომა და არ მიგვაჩნია. ვნანობთ, არ ვნანობთ. კიდევ მისაღებია, კი ბატონო, მისაღებია, ამიტომ გადავიდეთ სხვა თემაზე. პარტიების აკრძალვასაც მინდა დავუთმოთ რამდენიმე წუთი, მით უფრო რომ ლელო ერთ-ერთია იმ სამეულში, რომლის აკრძალვასაც ითხოვს ქართული ოცნება. აქაც მარტივად გითხავთ, რას იზამთ და როგორ სტრუქტურიზდებით თუ დაანებებთ პოლიტიკურ საქმიანობას თავს და ზოგადადაც საინტერესოა, როგორ ასე ვთქვათ, როგორი პოლიტიკური ცხოვრება შეიძლება მივიღოთ ქვეყანაში, თუ კი რა თქმა უნდა პროდასავლური პარტიების არაკონსტიტუციურად ცნობა. ბადრის და მამუკა ხაზარაძის შეწყალების არ იყოს, ბადრი ჯაფარის და მამუკა ხაზარაძის. აგერ თქვენ და აგერ მე, ხო იწერება ესეთერი, ხო არქივდება, შეინახეთ. ქართულმა ოცნებამ კიდევ ერთი მუხანათობა ჩაიფიქრა და მე აი ისინი გამოხტებიან ის დანარჩენი ოპოზიციონერები და იმათი ქმედება ხო ძალიან ისეთია, რა ქვია. წინასწარ იცი რასაც იზამენ და გამოხტებიან და ლანძღვას დაგვიწყებენ, აგერ შეხედეთ რა მოხდება. ჩვენი კოალიცია ჩააკვეხეს იმ ასაკრძალთა სიაში რატო? რა შუაში ნაციონალური მოძრაობის დანაშაულებს იძიებდა ის კომისია და მე ჩამწერეს იმაში, რა ქვია, იმ სიაში. მთელი ქართული ოცნება ეხა ვინც არიან ნაციონალურ მოძრაობაში იყვნენ. ნაციონალურ მოძრაობაში იყვნენ. თავიდან ბოლომდე ყველანი და ლელოს გულისხმობს სხვა ბრალდებაა. ხო და რა ნიშნობა და რას იზამენ შეხედეთ. მუხანათობა აქვს უეჭველი ჩაფიქრებული, რომ აგრძალავენ გვარამიას პარტიას, აგრძალავენ ნაციონალურ მოძრაობას, არ აგრძალავენ ჩვენ. რომ კიდე ერთი ჩათლახობა იქნება ბოდიში ამ გამოთქმისთვის, მე ეს დანარჩენები გამოხტებიან, ისევ დაგვიწყებენ ჩვენ ლანძღვას. გეგონება ან მაშინ ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ძალი ჩაიგიმასკნეს, თხოვეს, იყაველაშვილს და შეაწყალებინეს თავი. არა, ესეთი მუხანათობაა, რომ კიდე უფრო გააღრმავონ დაპირისპირება. ამის გაგრძელება იქნება სამწუხაროდ, რომ აი ეს ნაციონალური მოძრაობის და გვარამიას ხალხი განცკრივდებიან, როგორც წესი აქვს და იმაზე კი არ ილაპარაკო, რომ რაღაცა მართლა წი როგორ ვიყუროთ და ეს ქვეყანა კრიზისს და როგორ გაადგებიან და დაგვიწყებენ ჩვენ ლანძღვას. გეგონება ან ჩვენი გადაწყვეტილება იყო, რომ საკონსტიტუციაში ვიჩივლეთ, ან ჩვენი გადაწყვეტილება იქნება, რომ იქ იმას იზამენ, რა ქვია, არ გააუქმებენ. მე ასეთი მოლოდინი მაქვს. რომ ქართულ ოცნებას ოპოზიციური ველის მოსუფთავება უნდა იმისთვის, რომ 2026 წლის შემოდგომაზე თუ გაზაფხულზე დანიშნოს ახალი არჩევნები და მოკლედ აი ეს არის, როგორც ბევრი ფიქრობს, ქართული ოცნების სცენარი. აი თუ კი პარტიების აკრძალვის ჯერთი მოხდება პარტიების აკრძალვა და ამის შემდეგ მართლაც დაინიშნება ახალი არჩევნები. არ ვიცი რა იქნება თქვენი ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმა B.
მართლა მაინტერესებს თუ არის ნაფიქრი უკვე პარტიაში მოქმედების რა სცენარზე და ფაზაზე გადადიხართ ამ არ მინდა წინასწარ რაღაცები თქვა, რა თქმა უნდა, ბევრი სცენარი გვაქვს გავლილი, ძალიან კვალიფიციური იურისტების ჯგუფი ყავს კოალიციაში, რომლებიც დღე-დაღა მუშაობენ. არის მექანიზმები იურიდიული, როგორც შიდა მექანიზმები, ასე გარე მექანიზმები, ეხლა ძალიან ბევრი ამაზე არ მინდა ვილაპარაკო, წინასწარ რაღაცები არ მინდა დავაზიანო, მაგრამ გვაქვს ამაზე ნაფიქრი. აგზალავენ რა ეხლა ბევრი რაღაცის მოფიქრება შეიძლება, მოხერხებული ხალხი ვართ ქართველები და თუ გიფიქრიათ პირადად თქვენ რას იზამთ? რატო გავახარო ის შეიძლება რომ წახდეთ პოლიტიკიდან თუ ამის გაკეთებას? არა, ამათ სანამ არ გავყრით ხელისუფლებიდან არ მოვეშვები და ამათ როგორც კი გავყრით მე არანაირი დანარჩენი პოლიტიკური ინტერესი არ მაქვს. თავარი არის ახლა რომ ესენი გაუშვათ ხელისუფლებიდან და ქვეყანა დაბრუნდეს იმ რელსებზე, რომელ რელსებზეც იყო ეს იყო დასავლური კურსი, ევროკავშირისკენ ერთობა, ევროკავშირში წევრობა, ნატოსკენ სწრაფვა, ქვეყნის დამშვიდება, ქვეყნის დაწყნარება, გაერთიანებაც, იმიტომ რომ ევროკავშირის ჩვენი წევრობის შემდეგ ძალიან მარტივი იქნება იმ კონფლიქტების მოგვარება, რაც გვაქვს და ამ შემდეგ. არა, მანამდე არა, ამათ არ გავახარებ, ამათ ესეთი აგრძალავენ კოალიციას რა, ხო, მაშინ უნდა დამიმაყენონ კედელთან და დამხრიტონ და სანამ სუნთქვა შემეძლება, აუცილებლად ამათ წინააღმდეგ გვიბრძოლებ, ამათ გამორიცხულია რამე თუ დავუთმო. გამორიცხულია, ამ ფორმით იქნება ახლა პოლიტიკოსად და იმად რა პარტიის წევრად და პარტიის თავმჯდომარე კი არ დავბადებული ვარ. და არც იქ ვაპირებ მასე, მაგრამ აგზალავენ პარტიას და აგზალონ. ვერაფერს ვერ დაგვაკლებენ, ნაფიქრიც გვაქვს, ვიცით როგორც გავაკეთოთ, გითხარით რომ შიდა მექანიზმებიცაა სამართლებრივი, გარე ჩვენთან სამართალი დაიკარგა ეხლა. კაბინეტებში წვეტენ რა ქნა და როგორ ქნა ხო, ხალხი როგორ დაიჭირონ და რა კანონი მიიღონ, იმას რაღაც 2-3 კაბინეტში წვეტენ, მაგრამ ვიბრძოლებთ ნებისმიერ ფასად ამათ აუცილებლად უნდა მოვერიოთ. აუცილებლად მოვერევით ამათ. ბატონო, რამდენიმე წუთი ქართული ოცნების შიგნით მიმდინარე პროცესებსაც დაუთმოთ. თავად მმართველი პარტია ამ პროცესს კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას არქმევს, თუმცა გარედან პოლიტიკოსების თუ ანალიტიკოსების მხრიდან ის ფასდება როგორც შიდა კლანებს შორის დაპირისპირება და ეს პროცესი უკვე იცით თქვენ არაერთ ყოფილ მაღალჩინოსანს შეეხო, რომელთა შორისაც სხვა შორის არის ყოფილი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი. აი, რადგან ღარიბაშვილი ვახსენეთ, მიხეილ სააკაშვილი მიმართავს მას რჩევით და ჩავიკითხავ მოკლე ამონარიც მისი პოსტიდან მინდა ვურჩიო ღარიბაშვილს მოერიდოს შეკვეთილ საკვებს, რომელშიც შეიძლება აღმოჩნდეს ნოვიჩოკი ან მძიმე დეტალები. მის პატრონს უყვარს სხვადასხვა ნივთიერებებით ექსპერიმენტირებაო, ამბობს სააკაშვილი. რა საფრთხე შეიძლება ემუქრებოდეს ღარიბაშვილს ქართული ოცნების მხრიდან და მეორე მხრივ როგორ ფიქრობთ, რატომ გაბრაზდნენ მასზე ახლა, როცა დიდი ალბათობით ყველას აქამდეც ეცოდინებოდა რა ბიზნესები ჰქონდა ირაკლი ღარიბაშვილს პოლიტიკურ თანამდებობაზე ყოფნის. მარტო ღარიბაშვილზე არ არის, ბიძინა ივანიშვილი დადგა და ყველა ყოფილ ჩინოვნიკს მარტო ღარიბაშვილზე არა. ისეთ პატარა ვიღაცა არ ვიცი, ჭანჭიკებს თხოვენ ფულები დააბრუნონ, ისეთ ჭანჭიკებს თხოვენ. თან არის ლაპარაკი ზოგმა 5 მილიონი უნდა დააბრუნონ, ზოგმა 2 მილიონი და რეგიონში რო საკრებულოს თავმჯდომარე იყო, ან გამგებელი რო იყო, ან მერი იყო, აი ეს ყველანი დაიბარეს და მოკლედ ის ამერიკელებმა რა ფულიც გაუჩერეს, გაუყინეს ბიძინა ივანიშვილს, იმის დაბალანსება უნდა და ეს არის და ეს და შიდა კლანური ბრძოლა ახლა ვისა განცდა რომ კორუფციას ებრძვიან. კორუფციის მაგალითს გეუბნებით. კორუფციის მაგალითია თქო არაბებთან გაფორმებული კონტრაქტი. ღმერთმა უწყის რა წერია შიგნით. იძახიან 6 მილიარდი შემოდისო, სად არის ეს 6 მილიარდი? მაგრამ ის ვიცით რომ 30,000 პაკისტანელი მუშა უნდა შემოიყვანონ და არაბებზე უნდა გაყიდონ საუდის არაბეთზე და ემირატების ქვეყნებზე ის ორივე ქალაქი. ესეც კორუფცია. სინამდვილეში კორუფციასთან ბრძოლა ვინმეს თუ უნდოდეს ამ კონტრაქტს არ გააფორმებდა. ეს არის ყოველდღიურად გაქვთ ამ თემაზე ბრიფინგები. შეიძლება ვიღაცას გაუჩნდეს კითხვა, რატომ არის ლელო აი ასეთი დაინტერესებული გააშალოს ეს პროექტი. აი თქვენ რომ ხელისუფლებაში იყოთ დღეს და დაიწუნებდით, ასე ვთქვათ, უარს იტყოდით ამ პროექტზე მხოლოდ იმიტომ რომ არის არაბული? რა შუაში არაბული? მან რა ხდება, იცით? იცით როგორია ფიორა? სახელმწიფო აძლევს 9 მილიონ კვადრატულ მეტრს 590 ჰექტარს ერთგან კრწანისის ტყეპარკში და 260 ჰექტარს გონიოში ჩუქნის მიწას არაბებს. და არაბებს არანაირი ინვესტიცია ეს მიწა თქვენ რო გადა აქედან იღებს 33%-ს საერთო წილის. რატო 51%-ს არა მაგალითად? იმიტომ რომ ჩვენ შევდივართ კონკრეტული ქონებით, ხო? ჩვენი წინაპრების სისხლით გაჯერებული ქონებით შევდივართ იქ. და გვაძლევენ 33%-ს. და ისინი რა ფულს დებენ? მე თქვენც რომ მოგცეთ,
აი ყველაზე ჩანჩურა ტიპსაც რომ მისცეს სახელმწიფომ, აი არ არსებულ კომპანიასაც რომ მისცეს მიწა, ამდენი მიწა, წახვალ და ბანკში აიღე ფულს და ააშენებ იმას, რა ქვია. აფიორაა თავიდან ბოლომდე, აქ სად არის ინვესტიცია? აქ არის მხოლოდ ჩვენი მიწაწყლის განიავება და მეტი არაფერი. სუფთა ბიზნესურადაც რო შეხედო, რომელიც რა დიდად არ მესმის, მაგრამ დაუსხედით იმ დღეს და ძალიან დაწვრილებით გავიარეთ ეს. როგორი აფიორაა ეს, იცით? ამის გაშავებით კი არა ვარ დაკავებული. ინვესტიცია არის ისინი რომ მოვიდნენ და პირდაპირ ჩადონ ფული. თავისი ნაღდი ფული აიღონ და ჩადონ და იქ რა ფულს და არაფერ ფულს არ დებენ. ჩვენ იმაშობით რა ქვია, მიწას ჩუქნით, მე ეს ტიპი წავა იმაში რა ქვია, ბანკში დააგირავებ, ჩადებ შენ მიწას, ფეხებზე არ კიდია იმარაბ შენი მიწა. არაბი კი არა, ვინც კი გერმანელიც რო იყოს, ასეთი პროექტის განხორციელება არ შეიძლება. გერმანელი და რავი, შვედი რო, მაგრამ ისინი არ იკადრებენ ამისთან რაღაც. ეს არის თავიდან ბოლომდე აფიორა. და ამ აფიორის შედეგად ვიღებთ ორ არაბულ ქალაქს. ხო და რავი, რატო არ უნდა ვიყოთ ამის წინააღმდეგ? რატო უნდა ვიყოთ ამის მომხრე? რავი, არც ერთი ნორმალური ქართველი ამის ხარდამჭერი არ უნდა იყოს. იმიტომ თავიდან ბოლომდე აფიორა. მადლობა იმისთვის, რომ დაგვითმეთ თქვენი დრო და გვესტუმრეთ, უპასუხეთ ჩვენს კითხვებს. დაგემშვიდობებით, ალეკო ელისაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა კი კიდევ ერთი წამყვანი ოპოზიციური პარტიის პოზიციებს მოვისმენთ, ამჯერად ნაციონალური მოძრაობა და მისი ერთ-ერთი ახალგაზრდა ლიდერი ირაკლი ფავლენიშვილი. ევროკომისიის ანგარიში პროტესტი პარტიების აკრძალვა. ირაკლისთანაც სასაუბრო ბევრია, მით უფრო რომ ნაციონალური მოძრაობა პირველია იმ პარტიების სამეულში, რომლის აკრძალვის მოთხოვნითაც ქართული ოცნება საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართავს. სხვა შორის აი პარტიების აკრძალვას რაც შეეხება, აქ ერთ-ერთი კითხვა, რა ეშველება ქართულ ოცნებას თუ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ბუა აღარ ეყოლება ნაციონალური მოძრაობის სახით. მაშასე ეს ყველაფერი სწორედ გადაცემის ამ ნაწილში ჩვენ სტუმარს კი მივესალმები. ირაკლი, გამარჯობა და მადლობა რომ შემოგვერთით. აი ირაკლი, მოდით ჩვენი ინტერვიუ გავხსნათ იმ დასკვნაზე საუბრით, რომელიც საქართველოს შესახებ ევროკომისიამ დადო და რომელიც უპრეცედენტოდ კრიტიკულია ქართული ოცნების მთავრობის ქმედებებთან მიმართებაში. მეტიც ევროკომისარმა მარტა კოსმა თქვა ბრიუსელში გუშინ გამართულ პრესკონფერენციაზე, რომ საქართველოში ვითარება დემოკრატიის უკუსვლით ისე მწვავედაა გაუარესებული, როგორც ეს არასდროს მომხდარა კანდიდატ ქვეყანაში. თუმცა მარტა კოსი, რადგან ვახსენეთ, მან გუშინ ერთგვარად დაასახელა ის პირობებიც, რა შემთხვევაში შეიძლება დაიწყონ დალაპარაკება ქართულ ოცნებასთან და რა შემთხვევაში გაჩნდება შანსი, რომ ევროკავშირთან ეს რაღაც შეჩერებულ ურთიერთობებში კვლავ გაჩნდეს პოზიტიური დინამიკა. საქართველოს ხელისუფლებამ შეწყვიტეთ ოპოზიციონერი ლიდერების, ჟურნალისტების ციხეში ჩასმა. ამის შემდეგ შეგვიძლია ვილაპარაკოთო, ასე მიმართა ევროკომისარმა ქართულ ოცნებას. აი რა შანსია იმის, რომ ქართული ოცნება, ასე ვთქვათ, წავიდეს იმ ევროკომისიის მიერ, ევროკომისრის მიერ ერთგვარად დასახელებულ პირობებზე და რაღაცნაირად გადაიფურცლოს ეს დღეს არსებული ძალიან მძიმე სურათი და შესაბამისად, არ ვიცი, კვლავ დავიწყოთ ბრიუსელთან ურთიერთობების ნორმალიზებისკენ ნაბიჯების გადადგმა. ხო, მოგესალმებით. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ რა თქმა უნდა არაფერი იშაწყალი არ ეთყობა იმას, რომ რაღაც პერსპექტივა არსებობს ევროპული ინტეგრაციის კუთხით და დასავლეთთან ურთიერთობის დაალაგების ნორმალიზაციის კუთხითაც კი ივანიშვილის მმართველობის პირობებში, რაც შეეხება მიზეზებს, ახლა მიზეზები ყველამ კარგად ვიცით, ივანიშვილს აქვს მიღებული ძალიან მკაფიო გადაწყვეტილება, რომ ჩამოაშოროს დასავლეთ საქართველოს და ამის გამოხატულება ყველა მისი ნაბიჯი, ყველა მისი, ასე ვთქვათ, განცხადება, რაც ბოლო წლების მანძილზე გვიხილავს და მნიშვნელოვანი ყველაზე რა იყო ამ მომენტში იყო უკრაინაში დაწყებული რუსული ბარბაროსული აგრესია, რის შემდგომაც მათ ეს მეგანარატივი განავითარეს, რომ თითქოს და დასავლეთი კოლექტიური ჩვენ გვავალდებულებდა და გვაიძულებდა ომში ჩათრევას და ამის ნიადაგზე მოხდა მათი დაპირისპირება დასავლურ სამყაროსთან. სიამდვილეში აბსოლუტურად სხვანაირად არის საქმე, უბრალოდ როდესაც ცივილიზაციური კონფლიქტი დაიწყო, რუსეთმა აიძულა ყველა თავის, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ მართულ ასე ვთქვათ, პოლიტიკოს, ოლიგარქს თუ პოლიტიკურ აქტორს, რომ მიეღო გადაწყვეტილება, რომ შუაში ანუ ორ სკამზე ჯდომის პოლიტიკა მორჩა, ანუ დაერჩიათ დასავლური სამყაროს ხარე, ანუ დაერჩიათ რუსეთის ხარე. ამავდროულად ჩვენ უნდა გავიხსენოთ, რა ქვეყნებთან ერთად მოვიაზრებით გაფართოების პროცესში, ეს ანგარიში ვის შეეხო, ამ 10 ქვეყანას შორის, რომელზედაც გაფართოების დასკვნა დაიდო, 900 ჰქონდა დადებითი შეფასება. არც ერთ ქვეყანაში ომი არ დაწყებულა ბოლო წლების მანძილზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს ქვეყნები ევროპული ინტეგრაციის კურსზე იმყოფებიან და თან მათ შორის წარმოადგენენ რუსეთისთვის, ასე ვთქვათ, საკბილოს, იმიტომ რომ რუსეთს აქვს მკაფიოდ, რა თქმა უნდა, მიღებული გადაწყვეტილება, რომ აღმოსავლეთ ევროპულ ქვეყნებში ყველგან შეეცადოს მის დამი როგორც მინიმუმ ლოიალური რეჟიმების დამყარებას. ამის გამოხატულება იყო 10 ქვეყნიდან ერთ-ერთში, მე შევახსენებ საზოგადოებას, რუმინეთში პირდაპირ ჩარევა საარჩევნო პროცესში, როდესაც კონკრეტულ ადამიანს აღმოუჩიდეს კონკრეტული კავშირები
რუსეთთან, მათ შორის ფინანსური კავშირები, რის გამოც ეს ადამიანი მოხსნელი იქნა არჩევნებიდან, მთელი სქემა გაიშიფრა რუსული, მოლდოვაშიც ხონდა ასევე ცდილობა ხელისუფლების სრულების და ზოგადად ამ 10 ქვეყნიდან ყველა ქვეყანაში უკლებლივ რუსეთს აქვს საკუთარი საცეცები, მაგრამ სამწუხაროდ წარმატებას აღწევს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოში ჯერჯერობით და ამიტომაც არის რომ ამ 10 ქვეყნიდან 9-ს მეტ ნაკლებად დადებითი შეფასება აქვს. მკვეთრად უარყოფითი შეფასება მხოლოდ ერთ ქვეყანას საქართველოს აქვს. ამის მიზეზი გახავთ კიდევ ერთხელ ევრო შევაჯამო ის რომ ივანიშვილი აი იმ ქვეყნების რიგს რომელებსაც უნდა შეეხოს ახალი ტალღა გაფართოების ჩვენ ვიცით რომ ევროკავშირის და ნატოს ქონა სხვადასხვა გაფართოების ტალღები უნდათ რომ რუსებმა რომ აი შეეცანა ივანიშვილის სახით მაინც გამოაკლონ ერთი წევრი. მე გავიხსენებ და ევროპელი კოლეგები ხშირად იხსენებენ სლოვაკეთის და მეჩი არის მაგალითს, როდესაც 90-იან წლებში კიდევ აი რამდენიმე ტალღა იყო ხო გაფართოების პირველი ტალღა გვახსოვს ბალტიისპირეთის ქვეყნების მე იყო ძალიან მნიშვნელოვანი ტალღა უბრალოდ პირველი ტალღა იყო ამ აღმოსავლეთ ევროპული ქვეყნების და ძალიან მნიშვნელოვანი ტალღა იყო და ამ ტალღის დროს ძალიან ბევრი საკმაოდ გავლენიანი და ძლიერი აღმოსავლეთ ევროპული ქვეყანა გაწევრიანდა ევროკავშირსა და ნატოში და სლოვაკეთი ჩამორჩა ამ პროცესს და რატო ჩამორჩა? იმიტომ რომ იქ იყო მეჩიარი ოლიგარქი ავტოკრატი მართველი რომელსაც სლოვაკეთის დემოკრატიული განვითარების პროცესი დაამუხრუჭა და მანაც შექმნა ბუა დასავლეთისგან. მისი სისტემის დემონტაჟის მერე სლოვაკეთი ჩაერთო ამ ფერხულში და იმედია ესე იქნება საქართველოშიც. რამდენად ელოდებით, რომ არ ვიცი ეს ბრიუსელის კრიტიკული პოზიციები გადაიზრდება კონკრეტულ ქმედებებში, რასაც ქვია თქვა სანქციები ქართულ ოცნებასთან დაკავშირებულ პირებთან მიმართებაში და რატომ მინდა ამ კითხვის დასმა. ნაციონალური მოძრაობა ერთ-ერთია იმ პარტიებს შორის, რომელიც ამტკიცებს, რომ ევროკავშირის რიგი ქვეყანა თუ იგივე დიდი ბრიტანეთი ამ სანქციებს ამზადებს და მეტიც აი თინა ბოკუჩავამ რამდენიმე თვის წინ ისიც კი უთხრა საზოგადოებას, რომ საფრანგეთიც კი ამზადებს სანქციებს ივანიშვილთან მიმართებაში, თუმცა გადის დრო და ასეთი სანქციები არ ჩანს. აი, რამდენად არის სანქციები გზაში თქვენი ინფორმაციით და თუ გზაშია, რატომ იგვიანებს და ვერ მოვიდა ასე თქვა თბილისამდე. ნუ გასაგებია რომ ყველა ჩვენგანი ისურვებდა რომ უფრო სწრაფად მოქმედებდეს დასავლური ხარე, მათ შორის ნუ ნებისმიერი აქტორი მნიშვნელობა აქვს ევროკავშირზე საუბარ თუ მის წევრ ქვეყნებზე, თუმცა ის მაინც უნდა აღინიშნოს რომ ყოველთვის ასე ვთქვათ ადეკვატურად აფასებენ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს, მათ შორის საკმაოდ კაფეო რეაგირებაც აქვს ხოლმე, სანქციები უფრო მნიშვნელოვანი იქნებოდა, იმიტომ ყველაზე ეფექტური ბერკეტი არის მსგავსი ტიპის რეჟიმების წინააღმდეგ ბრძოლაში, თუმცა აქამდე ვიხილეთ სხვადასხვა ტიპის სანქციები, მე ვფიქრობ რომ ისინი საკმაოდ ეფექტურია, ეს აღრმავებს ამ რეჟიმის იზოლაციას, მათ შორის ამ შიდარყევებსაც აძლიერებს, რაც აშკარად ზედაპირზეც არის ბოლო განსაკუთრებით თვეების მანძილზე, მაგრამ ნუ რაც შეეხება კონკრეტულ სანქციებს მე არ მინდა ხა სხვა ქვეყნების მაგალითად განცხადება გავაკეთო, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რა თქმა უნდა, ევროპელი კოლეგებთან საუბრის დროს ხას უსვამთ იმას, რომ სანქციები რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი ბერკეტია და ისინი ამას აცნობიერებენ და გეგმავენ. როდის იქნება ზუსტად ვერ გეტყვით, თუმცა კაფეოდ რაც შემინდა თქვა ამ განცხადება ამ კომისიის დასკვნის მნიშვნელობა პირდაპირ ასე ვთქვათ პრაქტიკული მიმართულებით გახავთ ასევე ისიც რომ მსგავსი ტიპის დოკუმენტი იქნება საწინდარი იმის რომ კონკრეტული გადაწყვეტილებები მიიღონ როგორც კონკრეტულმა ქვეყნებმა ისე ევროკავშირის ბიუროკრატიამ და ინსტიტუციებმა. რატომ? იმიტომ რომ მაგალითად როცა უიზოზე იყო საუბარი ჩვენ მუშაობდით და სურდა ის რომ ეს უიზო მოსვლა არ შეხებოდა საქართველოს მოქალაქეებს, შეხებოდა ივანიშვილის ბანდის წევრებს და იმ რეპრესიულ აპარატს რომელსაც ივანიშვილი მართავს და ამ მიმართულებით იქნება გადადგმული ალბათ ნაბიჯები უახლოეს მომავალში, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს მოიაზრება ასე ვთქვათ უახლოეს მომავალში მოსალოდნელ ნაბიჯებს შორის. ირაკლი, ჯამში კი გვესმის განცხადებები რომ ყველაფერზე რაც ევროკომისიის ანგარიში ჩაიწერა ქართული ოცნებაა პასუხისმგებელი, თუმცა ქართული ოცნება პასუხისმგებლობის აღებას არ აპირებს. აი როგორ და რას აპირებს ოპოზიციური სპექტრი, რომ ქართულ ოცნებას პასუხისმგებლობა აღებინოს და როგორ უნდა გაგრძელდეს მართლაც ბრძოლა ქართული ოცნების წინააღმდეგ. ის კითხვაც მინდა დავსვა, იმიტომ რომ აი კიდევ ერთხელ დღეს ერთ-ერთმა ანალიტიკოსმა თქვა ჩვენს ეთერში, რომ რაც სულხან საბამ ოდესღაც დაიწყო, გუშინ დამარცხდა და იმედია დროებით. აი რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ ეს იყოს ასე ვთქვათ დროებითი დაპაუზება და არა ვთქვათ ევროინტეგრაციის პროცესის დასრულება. მე ამიტომაც მოვიყვანე სლოვაკეთის და მეჩიერის მაგალითი, რომ იქ ერთი ადამიანი და მასთან დაკავშირებული კორუმპირებული ჯგუფი იყო მიზეზი იმის, რომ სლოვაკეთი ვერ ასე ვთქვათ იყო ასე ვთქვათ ახმული პოლონეთის, ჩეხეთის ასე ვთქვათ მარაქაში თანასწორ წევრად დემოკრატიულობის მაჩვენებლების კუთხით და ზოგადად გაფართოების პროცესში არ იყო საერთოდ მოხსენიებული ხოლმე, იგივე სიტუაცია გვაქვს საქართველოსთან მიმართებაში. ერთი კაცი და მასთან დაკავშირებული ჯგუფი არის ყველაფერში დავნაშავეთ, რომ მოსახლეობის უდიდეს ნაწილი ყველა კვლევაში ჩანს, ყველგან ჩანს, რომ არის პირდაპირ ევროპაში საქართველოს ინტეგრაციის მომხრე, მათ შორის ყველა ხედავს, რომ
ევროპული ინტეგრაციის გარდა ამ ხალხს სურს არა დიქტატურა, არამედ დემოკრატია, უბრალოდ აი ერთი ადამიანი და მის მიერ შექმნილი ფინანსური პირამიდა, მის მიერ შექმნილი კრიმინალური ფინანსური პირამიდა არის ხელისშემშლელი ფაქტორი. და მისი ჩამოშლა, არა, ხო, აი აქ გადავდივარ, ამიტომაც პასუხისმგებლობის აღებას, ამიტომ ამბობ, რომ ერთადერთი გამოსავალი არის ამ პირამიდის ჩამოშლა, ამ პირამიდის მეტამორფოზა ვერ მოხდება, ალბათ ეს ყველამ გაიაზრა, ხო, ქვეყნის შიგითაც და ქვეყნის პარლამენტის გარეთაც. დემოკრატიული კორექტირება შეუძლებელია ამ პირამიდის, ამიტომაც უნდა მოხდეს ამ პირამიდის ჩამოშლა. ამ ჩამოშლისთვის მნიშვნელოვანია საერთაშორისო წნეხი, სანქციები, რადგან ვსაუბრობთ, მაგრამ ქვეყნის შიგნით აი თუნდაც გუშინდელი დღე ავიღოთ. არა, ქვეყნის შიგნით საჭირო წინა, ანუ დავასრულოთ პასუხს. ქვეყნის შიგნით მნიშვნელოვანი არის წინააღმდეგობა და პროტესტის გაგრძელება და წინააღმდეგობაში არ გულისხმობ მხოლოდ საპროტესტო აქციები, ის მაგალითები კონკრეტული სამოქალაქო პოლიტიკური აი ამ ასე ვთქვათ, არ თანამშრომლობის წინააღმდეგობის, რასაც ჩვენ არა მხოლოდ პოლიტიკოსებმა, რა თქმა უნდა, აქტივისტებმა, მსახიობებმა და ძალიან ბევრმა ადამიანმა. აი თუნდაც გუშინდელი დღე რომ ავიღოთ ის განცხადებები, რაც ბრიუსელში გაკეთდა, წესით საკმარისი უნდა იყოს იმისთვის, რომ პროდასავლურმა ოპოზიციამ, ასე ვთქვათ, ამ თემის გარშემო საპროტესტო მუხტი გაზარდოს. ამას რატომ ვერ აკეთებთ? აი მედიასთან რამდენიმე ოპოზიციონერი, ვთქვათ, პოლიტიკოსის კომენტარის გარდა ამ ხელა თემაზე შეიძლება ვთქვათ, რომ სხვა არაფერი გვინახავს ამ ორი დღის განმავლობაში. ეს განცხადებები მხოლოდ რამდენად საკმარისია. განცხადებები მხოლოდ არა ხალხის ციხეში არის, მათ შორის იცით პარტიების როცა ვსაუბრობთ ადამიანებს თქვენზე არ გულისხმობ, კითხვას ვამბობთ, ბუნებრივია, უბრალოდ ისე ვამბობ. ეს კითხვა ბევრს უჩნდება, მაგრამ უნდა გაიხსენონ, რომ ოპოზიციური პოლიტიკური ლიდერების აბსოლუტური უმრავლესობა არის ციხეში. ხალხი მათ შორის ვერ აცნობიერებს, რომ არა მხოლოდ ლიდერები, არამედ ის ადამიანები, რომლებიც საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობილები არიან და შეიძლება სახელი და გვარი რო თქვა, არც იცოდნენ, ხო? მაგრამ ეს ადამიანებიც არიან მათ შორის ციხეში, ან ადმინისტრაციული სახელი აქვთ, დაკადაგებულები არიან, ყოველდღიურად რუსთაველზე არიან ქუჩაში, ამიტომ ეს ბრძოლა, ის რა, ჩვენ არ ვიმყოფებით იმ მომენტში, როდესაც რაღაცა ახალი ითქვა. სამწუხაროდ ახლა გუშინ წინ რაც მოხდა და გუშინ რაც მოხდა, ეს რომ მოხდარიყო სადღაც 2 წლის წინ, რა თქმა უნდა, გეთანხმებით, იქნებოდა დიდი საპროტესტო აქცია, იმიტომ რომ ის რასაც 28 ნოემბერს ასე ვთქვათ მოусმინეთ, იგივე იყო პაპუაშვილის მიერ თქმული გუშინ თუნდაც, ხო? ანუ იგივე თქვა ამ კაცმა, რომ ევროპული ინტეგრაციის პროცესი შეჩერებული რო არის, ამას ხაზი გავუსვა, მაგრამ უფრო შორსაც წავიდა და ისაუბრა იმაზე, რომ ჩვენ ესეთი ევროპული ინტეგრაცია არ გვჭირდება, ხო, ფაქტობრივად ეს თქვა, ხო, ამ ადამიანმა. ამიტომაც ეს რომ ადრე მოხდარიყო, რა თქმა უნდა, სხვა რეაქცია იქნებოდა, მაგრამ ჩვენ ისაც ამ ბრძოლაში ვართ, ისაც გამოჩნდა, მთელი თავისი სურათი, ასე ვთქვათ, პირდაპირ ილუსტრაცია მოხდა ივანიშვილის ოცნების. ამიტომაც არის, რომ მან ძალიან დიდწილად დაკარგა ის ბაზა ამ მომრჩევლებს, რაც ჰქონდა, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული რბილი კოცების კი დაკარგა, იმიტომ რომ რბილი კოცების თავარი დამახასიათებელი იყო ის, რომ ისინი არ იყვნენ იმდენად პრორუსულად განწყობილები, როგორც რაღაც ნაწილი ამ ოცნების ამომრჩევლის და ელექტორატის, ხო? ეს ხალხი მე ვიცი ხა ხდება ქუჩაში, არ ვიცი ხა ვიცნობ, ხო? ერთ ქალაქში ვარ გაზრდილი, ერთ უბანში, არ ვიცი, ერთ კლასში ვსწავლობდით, ერთ უნივერსიტეტში ვსწავლობდით და ეს ხალხი პირდაპირ მეუბნება, რომ მათ აღარ აქვთ ლოიალისტური განწყობა ოცნების მიმართ, რაც თუნდაც 24 წელს ჰქონდათ. აი ამ რბილ კოცებზე ვსაუბრობ. ანუ ამ პროცესზე რატო გელაპარაკებთ, რომ ეს იმდენად ყოველდღიური პროცესია, რომ თავისი კულმინაციური მომენტები აქვს და ის რომ ხალხმრავალი აქციის გამართვა არის პრობლემა, ეს უამრავჯერ დაგვინახავს, ხო? აი უამრავჯერ დაგვინახავს, ახლა ამის დამტკიცება ამ საპროტესტო მოძრაობას არ ჭირდება. უბრალოდ რას აკეთებენ ოპოზიციონერები, უფრო მეც უნდა აკეთებდნენ, გასაგებია. ხო, რატომ ვერ აკეთებთ? არა, რატომ ვერ აკეთებთ? იმიტომ რომ ჯერ ესეთი უკასაუბროთ, მაგრამ ავტორიტარულ რეჟიმში ვცხოვრობთ, რომელმაც დაფინანსება შეგვიწყვიტა, რომელმაც ჩვენი ლიდერები დააკავა, რომელიც ყოველდღიურად არ ვიცი, ზეწოლის სხვადასხვა ინსტრუმენტებს მივართავს, რომელსაც მიტაცებული აქვს ყველა სახელმწიფო ინსტიტუციები და ყველა ადამიანი პარტიული წარმომადგენლები იქნება თუ ვართ ჩართულები ამ პროცესში. პირობებში ამის მეტი ოპოზიციას არ შეუძლია. მეტს რას გულისხმობ? აი რა, მაგალითად რა, ანუ უფრო მეტი აქტიურობა, სხვადასხვა პერფორმანსები, ყოველდღიური პოლიტიკური აქტივობები, თუნდაც რუსთაველზე არის ხა ბრძოლის ეპიცენტრი, რეგიონებშიც არის, რა თქმა უნდა, კონკრეტული მე იმას არ ვამბობ, რომ მეტი არ უნდა გავაკეთოთ. უბრალოდ იმის თქვა, რომ ახლა არაფერი არ ხდება და არ კეთება, ესე არ გახლავთ. ძალიან ბევრი ადამიანს აქვს თავი გადადებული. მათ შორის ჩვენი პარტიის წევრებსაც, ამიტომაც მე უბრალოდ პირველ რიგში ვსაუბრობ, ჩემ თავზე არ ვსაუბრობ და სხვებზე არ ვსაუბრობ. პირველ რიგში იმ ადამიანების გამო ვსაუბრობ, რომლებიც ვიცი, რომ აი მართლა ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ამ რეჟიმს ებრძოლონ, ამ ხელა წნეხის მიუხედავად. უფრო მეტი უნდა გაკეთდეს, რა მიმართულებით ახლა ისე არ დარჩეს, რომ ახლა ჩვენ ვაპირებთ მათ შორის, რა თქმა უნდა, როცა ერთიანობაზე იყო ხოლმე საუბარი, ახლა ოპოზიციამ რა უნდა გაკეთოს ერთობლივად, როცა დასვით შეკითხვა. ერთობლივად რაც გასაკეთებელია, ანუ აქ უფრო მეტი აქტორი, პასუხისმგებლიანი უნდა საბოლოოდ ჩამოყალიბდეს, რას აპირებს
ანუ აპირებს წინააღმდეგობის ფორმატში დარჩეს, იმიტომ რომ ერთი მხრივ ძალიან რთულია წინააღმდეგობის ფორმატში დარჩენა ფინანსური და ძალიან ბევრი სხვა მიმართულების გამო. პირველ რიგში ფინანსური კი არა, უბრალოდ უსაფრთხოების პრობლემის გამომდინარე, იმიტომ რომ ასეთ ადამიანებს ქუჩაში ხვდებიან, ასეთ ადამიანებზე შეკერილი საქმეები არსებობს, ასეთ ადამიანებს აყადაღებენ ორგანიზაციებს. ანუ ეს საფრთხეები არსებობს, მაგრამ თუ ორგანიზაციას ახლა ნახევრად აქეთ იყოს პროტესტში და წინააღმდეგობაში ნახევრად იქით იყოს და ტექნიკური ოპოზიციის მანტია მოირგოს, ესე არა გამოვა, მეგობრებო. ან უნდა იყვნენ ბრძოლაში, წინააღმდეგობაში, ან უნდა ჩამოყალიბდნენ, რომ არიან ტექნიკური ოპოზიცია და რაღაც არარსებულ თემებზე, არარსებულ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ დღესასრიგზე მოერგნონ ოცნებას. ამიტომ მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ ოპოზიციის ერთიანობისთვის კი არა, ზოგადად საზოგადოების ერთიანობისთვის გადამწყვეტი რა იქნება, რომ წინააღმდეგობაში არსებული ძალები უფრო მეტად კოორდინირდნენ, უფრო მეტად თანამშრომლობდნენ ერთმანეთთან და უფრო მეტად დაგეგმილი იყოს ხოლმე ყველა დიდი აქცია თუ პატარა აქცია თუ რეგიონში, მათ შორის როგორც ვესაუბრობთ, აქტიურობები. აი ეს არის გასაკეთებელი. პარტიული კლასიკური სტრუქტურები ისეც აღარ არსებობს. აქეთ ფლანგზე წინააღმდეგობაში ყოფ ძალებშიც არ არსებობს და არც ტექნიკურ ოპოზიციაში არსებობს, იმიტომ რომ ტექნიკურ ოპოზიციას უბრალოდ ელექტორალური ხარდაჭერა იმდენად მოაკლდა და იმდენად ტექნიკურ ოპოზიციაში ვის გულისხმობთ? ნუ პირველ რიგში გახარიას გულისხმობ, რომელიც ახლა კაფიოთ ტექნიკური ოპოზიცია გახლავთ. ლელოზე პირდაპირ გეტყვით, რომ ჯერჯერობით ახლა ვერ გავაკეთებ დასკვას საბოლოოდ, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის ახლა ავაცხადებით, რომ საკრებულოშიც ყოფნაც ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში სპეცოპერაციებში რომ აი პოლიტიკური პროცესი სწორედ პოლიტიკურ ინსტიტუციებში და ორგანოებში უნდა გაგრძელდეს. არა, ხო და არა, ეს რა არის? ამ შემთხვევაში რატომ ვამბობ, მაშინ ესეთი ყველა ძალა პოლიტიკურ ოპოზიციაში, ტექნიკურ ოპოზიციაში იქნება, იმიტომ რომ აღარ არსებობს ინსტიტუციებში და ორგანოებში პროცესი, ანუ ჩვენ ვერ დავრჩებით რაღაც ტყვეობაში, რაღაც შეხედულების, რომ თითქოს და პოლიტიკური პროცესი ამ დროში ასეთ ქვეყნებში, ავტორიტარულ ქვეყნებში არის ქუჩაში. აი, მარტივ მაგალითად რომ მოგიყვანოთ, ახლა სვიად გამსახურდია და მე რა პოსტავ რომ ქუჩაში იყვნენ. იქ იყო პოლიტიკური პროცესი და არა იქ რომ აი ვიღაც კომუნისტებს დაждდომოდა და დაეწყო ლაპარაკი რომ იქნება ესე ვთქვათ, ან იქნება ასე ვთქვათ. ან მე მაგალითად რომ მოვიყვანოთ ახლა 2002 წელს და 3 წელს მიხეილ სააკაშვილმა და ნაციონალურ მოძრაობამ კმარამ და სხვა აქტორებმა იმიტომ შექმნეს პროცესი რომ ქუჩაში იყვნენ და ქუჩაში ხდნენ პროცესი. ანუ რაღაც მომენტები არის ხოლმე ქვეყნის ცხოვრებაში, როდესაც რეჟიმი იმდენად კონსოლიდირებულია, იმდენად ინსტიტუციები მიტაცებული აქვს, რომ ერთადერთი ასე ვთქვათ ეფექტური ინსტრუმენტი ბრძოლის ხდება ქუჩა. მე პირადად ვფიქრობ, ის ადამიანები, ვინც ქუჩაში არიან, ვინც რუსთაველს კეტავენ ყოველდღე, ვინც ამ პროტესტში არიან ჩართულები, უფრო მეტად ხდიან პოლიტიკურ პროცესს, უფრო მეტად აყენებენ ზიანს ივანიშვილის რეჟიმს, ვიდრე ის ადამიანები, ვინც თქვა დღეს საკრებულოში მივა ორკაციანი წარმომადგენლობით და რაღაც საკითხზე ირაკლი დრომინდა სწორად გავანაწილოთ კიდევ რამდენიმე აქტუალური საკითხი გვაქვს და სხვა თემებზეც რომ გადავიდეთ, მათ შორის პარტიების საკრძალოზე უნდა ვისაუბროთ აუცილებლად, მით უფრო რომ ქართულმა ოცნებამ უკვე საკონსტიტუციო სასამართლოში შესაბამისი სარჩელი შეიტანა კიდეც და საკონსტიტუციო სასამართლომ სხვა შორის გუშინ წინ ეს სარჩელი გამოაქვეყნა. ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში ყველაზე მეტი ბრალდება და პრეტენზია აქვს ხელისუფლებას კონსტიტუციის არაერთი მუხლის დარღვევას ხედავს თქვენი პოლიტიკური ძალის საქმიანობაში დაწყებული კონსტიტუციური წყობილების ძალადობრივი გზით შეცვლის მცდელობით დამთავრებული ტერიტორიული მთლიანობის დარღვევით. აი როგორ ვფიქრობთ, რამდენად რთული იქნება თქვენი პარტიისთვის სასამართლოში ოცნების აი ამ ბრალდებების გაბათილება? ხო, არა, მე ღმად ვწავს, რომ რა თქმა უნდა ეს ისტორიული სიმართლე არის ჩვენ ხარეს. თავარი რუსული ინსტრუქცია არის ერთ-ერთი პუნქტის შესრულებაზეც გადავიდა ივანიშვილი მდგომარეობს მარტივ რაღაცაში. რომ ამ ქვეყანაში კორუფციას, კრიმინალს და რუსულ გავლენას არ უნდა იბრძოლოს არავინ ინსტიტუციურ დონეზე. ეს გააკეთა მიხეილ სააკაშვილმა და ნაციონალურმა მოძრაობამ 2003-2012 წლებში. ომარ ვისაუბროთ ახლა, ისედაც ბევრი საუბრობს ხოლმე ამის არც გვერიდება გარკვეულ პრობლემებზე, შეცდომებზე, რაც ხდება ხოლმე, ყველა ხელისუფლებას აქვს მეტად თუ ნაკლებად. აი თავარი რაც არის რუსების გამაღიზიანებელი, რაც ცუდი კი არ არის, რაც შეიძლება მართლა ყოფილიყო ნაციონალურ მოძრაობის მმართველობის დროს. რუსები გააღიზიანა იმან, რომ ორგანიზებულ დანაშაულს, კრიმინალს გამოუცხადეს ბრძოლა, კორუფციას ყველა დონეზე გამოუცხადეს ბრძოლა, რომ თანამედროვე სახელმწიფოს შექმნა დაიწყეს, ინსტიტუციური რეფორმები განავითარეს, განახორციელეს და ინფრასტრუქტურული პროექტებიც განახორციელეს. ანუ აი ამ ყველაფერმა თანამედროვე დემოკრატიული ქართული სახელმწიფოს მშენებლობის ტემპებმა, რომელიც მთელი მსოფლიოსთვის იყო ხილული და მოსაწონი და დასაფასებელი, აი ამან გააღიზიანა რუსეთი და ამის გამო ასამართლებენ მიხეილ სააკაშვილს. თორემ მაგალითად სასამართლოში არსებული მდგომარეობა რო ყოფილიყო რეალური პრობლემის შემქმნელი ივანიშვილისთვის და აი რაღაც ის ხარვეზები რაც არსებობდა მურუსიძეს კლანს კი არ დატოვებდა, რომელიც იყო მთავარი ამ შემთხვევაში წყარო ამ პრობლემების
არამედ გამოაცლიდა ხო ამ სისტემას და პირიქით უფრო ჩააბეტონა და გააძლიერა. ზად ხარ საბოლოო ჯამში იმისთვის, რომ პარტიული საქმიანობის აკრძალვის ფაქტის წინაშე დადგეთ და სხვა შორის საინტერესოა, რატომ თქვენივე შეფასება, რატომ შეიძლება ქართული ოცნება ოპოზიციური ველის მოსუფთავებას და განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობის გაქრობას ცდილობდეს, მაშინ როცა პოლიტიკოსები თუ ანალიტიკოსები ამბობენ, რომ აი სწორედ თქვენი პარტია ნაციონალური მოძრაობა იყო ის ფაქტორი, რომელსაც ძალიან წარმატებულად იყენებდა ქართული ოცნება მთელი 13 წლის განმავლობაში, როდესაც ყველა არჩევნების წინ მოქალაქეებს და ელექტორატს ეუბნებოდა, რომ აი თუ მე არ ამერჩევ, მოვა ნაციონალური დაბრუნდება ნაციონალური მოძრაობა. რატომ შეიძლება ამ ფაქტორზე მართული პარტია ახალმოვიდეს უარს? დიდი ანალიტიკა და გენიალურობა არ არის საჭირო იმის მისახვედრად, რომ ივანიშვილი ნაციონალური მოძრაობისგან და არა მხოლოდ ივანიშვილი რუსული პროპაგანდა ბუას შექმნას ცდილობდა, ეს ახლა ყველამ კარგად ხედავთ და მხოლოდ ანალიტიკოსები არ ხედავენ ამას ალბათ და არც პოლიტიკოსები, მაგრამ ეს ანალიტიკოსები თქვენ მეხსენებული და პოლიტიკოსები ალბათ იმასაც უნდა ხედავდნენ, რომ მაგალითად დასავლეთით საფრთხე ყავს და ბუად ყავს გამოყვანილი ივანიშვილის, მაგალითად გლობალური ომის პარტიაც, Deep State-იც, ერთსქესიანთა ქორწინებაც, ამიტომაც ახლა ნაციონალურ მოძრაობაზე და ნაციონალურ მოძრაობა კი არ არის პრობლემა ამ ქვეყანაში. სინამდვილეში ივანიშვილია პრობლემა, რომელიც რა თქმა უნდა ცდილობს ყველაფრის დისკრედიტაციას, დემონიზაციას, მათ შორის ისეთი რაღაცების, რაც კარგია ამ ქვეყნისთვის და სახელმწიფოსთვის და არა ცუდი. და რაც შეეხება ნაციონალურ მოძრაობის და ბრძოლის მიზეზს, ეს არის მიზეზი, რაც სინამდვილეში არსებობს. ბუად გამოყვანას, იმიტომ ცდილობს, რომ რეალური საფრთხე და კონკურენტი არის. იმიტომ რომ რეალურად შექმნა პროგრესი ამ ქვეყანაში და იმიტომ რომ დღემდე რეალურად ყავს 100,000-ობით როგორც მინიმუმ ხარდაჭერი. რატომ აუქმებს ახლა ბუას? არა, ხო და რატომ აუქმებს და გეუბნებით, რომ რეალური საფრთხე რახან არის, რეალური პრობლემა რახან არის. ორი მხრივ არის რეალური თავარი პრობლემა ივანიშვილის რეჟიმისთვის, კი არა, ზოგადად ორი თავარი მიზეზი არსებობს ნაციონალურ მოძრაობის წინააღმდეგ ბრძოლის. ერთი არის, აი, ბევრი არ წმუნდებოდა და არ ჯეროდა სხვათა შორის წინა წლებში ვამბობ, მაგრამ ეხა უფრო მეტი სხვათა შორის ამაზე პირდაპირ აცხადებს, ხო? რუსულ ოცნებაზე როცა საუბრობს, რუსულ რეჟიმზე როცა საუბრობს, ქვეყანაში გითაც პარაგრაფს გარეთაც. ანუ რაღაც თავარ რუსულ ინსტრუქციებს ეს ხალხი ასრულებს. ანუ მაგალითად როცა ანაკლის სპორტზე იყო საუბარი, რატომ შეასრულეს? იმიტომ კი არა რომ ივანიშვილს მანდამაის ახლა ამერიკელებს შავ ზღვაში რა უნდაო, იმიტომ რომ რუსების აზრია ეგ რომ შავ ზღვაში რა უნდათ ამერიკელებს. არის რაღაც წითელი ხაზები, რასაც არ გადაკვეთავს და ინსტრუქციები, რომელსაც იღებს. ერთ-ერთი ინსტრუქცია გახავთ რომ ნაციონალური მოძრაობა, როგორც ანტიიმპერიალისტური ცენტრი და მე ჩამოგითვალეთ რა ნაბიჯები გადაიდგა ნაციონალური მოძრაობის და გახსოვთ კიდევაც, ხო? რომელიც პუტინის აგრესიას შეებრძოლა, რომელიც მათ შორის პუტინის გავლენას ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები ებრძოდნენ უკრაინაშიც და სხვა ქვეყნებშიც, ანუ ანტიიმპერიალისტური მოძრაობის ფლაგმანი ნაციონალური მოძრაობა უნდა განადგურდეს, ეს არის პირველი რუსული ინსტრუქცია და მეორე ივანიშვილმა კარგად იცის, რომ დღემდე მიუხედავად ამდენი რეპრესიის, ამდეხად ციხეში ყოფლისა, მიხეილ სააკაშვილი გახლავთ ყველაზე, ასე ვთქვათ, სახიფათო მეტოქებისთვის თავისუფლებაზე მყოფი და პოლიტიკურ კამპანიას რო აწარმოებს ეგეთი მიხეილ სააკაშვილი პირველ რიგში. და რა თქმა უნდა, გარდა ამისა, ნაციონალურ მოძრაობას რაც არ თნა, მოისყიდა ხალხი, დააშინა, ბუას შექმნაცა და სოციალური, ასე ვთქვათ, დაჩაგვრაცა და ამ ხალხის, მაგრამ მაინც ვერ წაართვა ეს იდეალისტების გუნდი და მხარდაჭერები, რომელსაც ყავს და ყავს ამ პარტიას. აი ეს არის მიზეზი, რის გამოც პოლიტიკური ველის მოსუფთავება ცდილობს და პირდაპირ პაპუაშვილი სხვა აი პოლიტიკური ველის ისე ერთსაც დავამატებ. ჩემი თქმაც აღარ ჭირდება ბატონმა პაპუაშვილმაც აღიარა, რომ ნაციონალურ მოძრაობას და სხვა პარტიებს იმ ნიშნითაც ვაუქმებთო და ვანადგურებთო, რომ ისინი რაღაცა ძალას წარმოადგენენ და საფრთხესო. აი ხებიო ძალიან პატარა პარტიები არა და ჯერ არ ვაუქმებთო. კი ბატონო. ირაკლი, რამდენად ხედავთ კონტურებს, რომ აი მოსუფთავებულ პოლიტიკურ ველზე ქართულმა ოცნებამ შესაძლოა დანიშნოს ახალი არჩევნები და აქვე აი მართალია ხო ბოლო არჩევნების მიხედვით ყოველ შემთხვევაში ცესკოს ოფიციალური მონაცემებით კლებისკენ წამოვიდა გარკვეულწილად ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველთა რაოდენობა, მაგრამ თქვენ გყავთ ვეტერანი ამორჩევლები, ადამიანები, რომლებიც დაფუძნების დღიდან შეიძლება ითქვას, რომ პარტიის ერთგული მხარდამჭერები არიან და როგორც ამბობენ, საერთოდ ჯამში ანგარიშგასაწევია ხმების ის რაოდენობა, რომლის მობილიზებასაც ნაციონალური მოძრაობა ახდენს. აი როგორ ფიქრობთ, აკრძალვის შემთხვევაში, ხო, კი ბატონო, არა მხოლოდ ვეტერანები. აკრძალვის შემთხვევაში როგორ ფიქრობთ, რას იზამენ თქვენი ამორჩევლები? აი ვისკენ შეიძლება წავიდეს თქვენი ხმები და ხომ არ შეიძლება, როგორც კობახიძე უწოდებს, რომელიმე ერთკაციანი პარტიის გაძლიერება მოხდეს, ასე ვთქვათ, თქვენი პარტიის აკრძალვის ხარჯზე. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ყავს ახალგაზრდა მხარდაჭერებიც და ახალგაზრდა გუნდი ყავს ძალიან ძლიერი, მე ვიტყოდი. გუში მაგალითად ჩვენი ერთ-ერთი ახალგაზრდა წევრი ნიკოლოზ დარსანია დააკავეს, რომელიც რუსთაველზე მივიდა პატრიარქის შემოდგომა ეჭირა, ესეთი წიგნი ხელში.
იმისთვის ხაზგასასწრებად, რომ მისი აზრით რა თქმა უნდა ის ებრძვის ივანიშვილის რეჟიმს, რომელიც აქვს რაღაც ცუდი ეპოქა ისეთი დამდგარი, რომელსაც ის ვერ გაუძლებს, არის ბოლო ჟამი ივანიშვილის რეჟიმისთვის. და ეს ბევრი ახალგაზრდა ყავს, ანუ დიდი მხარდაჭერა გვაქვს დღემდე, თუმცა აქ ერთი რაღაც თქვა მინდა. თუ ვინმეს გონია რომ ამ ქვეყანაში რაღაცა თქვა ვიღაცებს გააუქმებენ და მეორე პოლიტიკური ცხოვრება კიდევ იქნება, ძალიან ცდება. ამ ქვეყანაში პარტიებს კი აი ნაციონალურ მოძრაობას კი არ გზალავენ, ან სხვა პარტიებს კი არ გზალავენ, უბრალოდ პოლიტიკას გზალავენ. ამიტომაც თქვა პაპუაშვილმა, რომ სხვა თუ კიდევ ვიღაცა შექმნისო პარტიას, რომელსაც ასეთ ხარდაჭერა იქნება და რომელიც deep state-თან იქნება დაკავშირებული მათი ლოგიკით, იმასაც გააუქმებენ. ანუ ეს ხალხი ვიღაც თქვა პოლიტიკოს თუნდაც ძველი ნაციონალურ მოძრაობის წევრი, რომელიც არის დღემდე რო შემორჩენილი, ან თუნდაც ირაკლი ფაუნიშვილს, ლევან სანიგიძეს, ლაშა ფარულოვას კი არ აუქმებს. აუქმებენ საქართველოს 100,000-ობით მოქალაქის პოლიტიკური აქტიურობის უფლებას. ანუ თვითონაც აღიარებენ რომ 800,000 კაცი სადღაც ხო თავისივე დათვლებით მე გეუბნებით აი ოცნების წევრები რომ Facebook-ზე რომ პოსტ წერენ და რომ ამბობენ აი 800,000 კაცი რომ გაასულელეს აი ამ პარტიებმა და ის 800,000 კაცი აი თვითონვე აღიარებენ რომ ჩვენ მათ დათვლას დავეყრდოთ ეხა და არა ჩვენ დათვლას რომელიც სადღაც 200-300,000-ით მეტ კაცს ითვალისწინებს ხო 800,000 კაცს უგრძალავენ პოლიტიკურ საქმიანობას იმიტომ რომ იმ ლოგიკით, რასაც თვითონ გთავაზობენ, სხვა პარტიაც რო დაფუძნდეს, ან სხვა პარტია რო გაძლიერდეს, რომელსაც ეს ხალხი ხარს დაუჭერს, იმასაც აგზალავენ. ანუ 800,000 კაცს, მილიონამდე ქართველს უკრძალავენ პოლიტიკური აზრის ქონის და გამოხატვის უფლებას. საწავა ეს ხალხი როგორ ფიქრობთ? საწავა და ქუჩაში იქნება და პროტესტში იქნება და წინააღმდეგობაში იქნება. მათ ის დრამიზანი აქვს. აი, ეროვნული მოძრაობის მერე რა მოხდა, ხო? აი, ეროვნული ხელისუფლების დამხობის მერე სამხედრო გადატრიალების შემდგომ, როდესაც მას ყავდა კლაუნდებოდა დიდი ზუსტად გამსახურდა ესაც და მის ხელისუფლებას ყავდა მრავალრიცხოვანი არმია ხარდამჭერების აქციები დახვრიტეს, ლიდერები ციხეში ჩასვეს და ამ ადამიანებს 10 წლით ფაქტობრივად აუგრძალეს პოლიტიკური საქმიანობა, რასაც ქვია, ხო? ანუ იგივე რაღაცის გაკეთება უნდათ არანაკლები რაოდენობის როგორც მინიმუმ ადამიანებზე მარტო ნაციონალურ მოძრაობის კიდევ ერთ პრობლემა რომ თან მომხრეებსაც არ გულისხმობ ისეთ ადამიანებსაც გულისხმობ პრობლემები ნაციონალურ მოძრაობის მომხრეებში არც იყვნენ მაგრამ აი პროდასავლურ პარტიას რომ იცემდნენ ხმას ანუ წარმოიდგინეთ ამ ქვეყანაში მივიღეთ რაღაც ქრესტომათიული მაგალითი დიქტატურის და მე ამიტომაც ვიძახით რომ წინააღმდეგობას ალტერნატივა არ აქვს ხო ხალხი წარმოიდგინეთ გეუნებათ რომ თქვენ ადგილას მე ემიგრაციაში წავიდოდ თქვენ ემიგრაციაში უნდა გაიხიზნოთ იმიტომ რომ ზაზა შათერიშვილი რო ლაპარაკობს ზაზა შათერიშვილი არ ლაპარაკობს ბიზნესმენიშვილი გველაპარაკება მისი კარის ფილოსოფოსია და მისი მთავარი სპიკერი გახავთ ყობახიძესთან ერთად ეს კაცი გვეუბნებოდა რომ თქვენ უნდა წახვიდეთ ამ ქვეყნიდანო ვინც განსხვავებულად აზროვნებთ და რა ბევრი წავიდაო და კიდევ ბევრი უნდა წახვიდეთ ანუ მათ გეკმა ლოგიკა მარტივია და ამ რომ შენ რო ზიხარ და იზახი რომ აი ის ინსტიტუციებში უნდა იყოს პროცესი ინსტიტუციები აღარ არის ამ ქვეყანაში მიიტაცეს აღარ არსებობს ანუ ყაველაშვილის პრეზიდენტის ინსტიტუცია არსებობს, აი საკრებულოები რო დაკომპლექტა, ეხა ეგენი ფუნქციონირებენ, ეგენი არიან ინსტიტუციები, რა ვიცი, პარლამენტში რასაც ხედავთ ხოლმე, ხო, აი ის არის ინსტიტუცია, თუ სად ხედავენ ეს ხალხი ინსტიტუციას? სად ხედავენ სივრცეს? ეგ სივრცე არ არსებობს ფიზიკურად. თავის მოტყუება იქნება, რომ ეგ სივრცე დავინახოთ. ამიტომ წინააღმდეგობაში ეს კაცი, ეს 100,000-ობით კაცი უნდა ჩაერთოს სხვადასხვა ფორმებით წინააღმდეგობაში. ძალიან რთულია ამ წინააღმდეგობაში ყოფნა, იმიტომ რომ რეალურად ავტორიტარულ რეჟიმს ვებრძვით და ავტორიტარულ რეჟიმთან ბრძოლა მარტივი და კომფორტის ზონაში დარჩენადი არასდროს არ ყოფილა, მაგრამ სამაგეროდ რასაც ჩვენ ხედავთ, ამ საზოგადოებამ აჩვენა ის უნარი გამძლეობის და ბრძოლის, რაც რეალურად გვაქვს. მსგავსი ტიპის ავტორიტარული რეჟიმების და დრაკონული კანონების პირობებში 3-4 თვეში გადაუტეხიათ ხოლმე ხანდახან წინააღმდეგობა და ეხა ეს წინააღმდეგობა გადაუტეხელი, იმიტომ არის რომ უფრო მეტი ადამიანია შეთანხმებული, რომ არ დაუშვებს დიქტატურაში ცხოვრებას. მადლობა ირაკლი იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმარი და უპასუხეთ ჩვენს კითხვებს. ახლა რეკლამის შემდეგ გაცემის დასკვნითი ნაწილი და კიდევ ერთი სტუმარი გვეუბნება სოციოლოგი იაგო კაჭკაჭაშვილი შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში ასე რომ დაგვეთით. ეს რეკლამა დასრულებულია, ვაგრძელებთ პირდაპირ ეთერში მუშაობას და წარმოგიდგენთ ჩვენს კიდევ ერთ სტუმარს ამჯერად პოლიტიკურ პერიპეტიებს და იმას, საიდან სად მოვიდა საქართველოს სოციოლოგ იაგო კაჭკაჭაშვილთან ერთად გავშლით. გამარჯობა ბატონო იაგო და მადლობა რომ შემოგვიერთით. სალამი, ლელა.
ბატონო, აი გაგვაცნო ევროკომისიამ გაფართოების საკითხთან დაკავშირებული ანგარიში და რბილად რომ თქვათ, გითხრა რომ საქართველოს არ აკმაყოფილებს კრიტერიუმებს, გითხრა რომ მხოლოდ სახელი დარჩა იქიდან, რასაც ქვია ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი. ხო, ოპოზიციონერი პოლიტიკოსები და ანალიტიკოსები ჩავარდნილ პროცესზე სრულად ქართულ ოცნებას აკისრებენ პასუხისმგებლობას, თუმცა განსხვავებულია მათი შეფასებები იმასთან დაკავშირებით, რა ინტერესი ამოწრავებს ქართულ ოცნებას, როდესაც დემოკრატიის გზიდან გადაუხვია. ერთი ნაწილი ფიქრობს, რომ ქართული ოცნების მთავარი ინტერესია ძალაუფლების შენარჩუნება, მეორე ნაწილი ფიქრობს, რომ ევროპისკენ სulis შეჩერება ეს მოხდა მოსკოვის დავალებით. აი ძალაუფლების გამტკიცება თუ რუსული დაკვეთა და დავალება. თქვენი აზრით, რის გამო ჩამოშორდით ევროპას? პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ მართლაც ასეთი მკაცრი და ასეთ ხისტი შეფასება საქართველოს ხელისუფლებას ევროკავშირის გაფართოების კონტექსტში არ მიუღია. ეს შეფასება იმდენად ხისტია, რაც ევროპის საბჭომ გააკეთა, რომ ფაქტობრივად მათ თქვეს, რომ ვიდრე ქართული ოცნება იქნება ხელისუფლებაში, საქართველოს შემდგომი ინტეგრაცია ევროკავშირთან გამორიცხულია. ფაქტობრივად ეს არის ვერდიქტი, რომელიც ევროპის სტრუქტურებმა საქართველოს ხელისუფლებას გამოუტანეს. ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში დაკეტილია ევროკავშირის კარი, ასე შეგვიძლია გავიგოთ ის ანგარიში, რომელიც მიიღეს. და აქ სხვა შორის საინტერესოა რა არის ამაზე, აი ამ ხისტ შეფასებაზე, ფაქტობრივად დახურულ კარებთან მიმართებით საქართველოს ხელისუფლების პოზიცია თუ გახსოვთ ლელა საქართველოს და რასაკურველია გახსოვთ თქვენს და მსმენელებსაც, რომ საქართველოს ხელისუფლებას ქართულ ოცნებას მუდმივად ჰქონდა ასეთი პოზიცია, რომ ჩვენ ვაჩერებთ ევროკავშირში გაწევრიანების მოლაპარაკებების პროცესს, მაგრამ ეს პროცესი აუცილებლად განახლდება 2028 წლისთვის და 2030 წელს ჩვენ შევალთ დიდი ალბათობით შევალთ ევროკავშირში და ამ შემთხვევაში ქართული ოცნების ასე ვთქვათ ლოგიკას ჰქონდა ასეთი შინაარსი, რომ ევროკავშირში ესე იგი გავლენას ძალაუფლებას კარგავენ ლიბერალური ძალები, იმარჯვებენ და ძლიერდებიან კონსერვატორული ძალები, მემარჯვენე ორიენტაციის ძალები, ისინი საბოლოო გამარჯვებას მიაღწევენ სწორედ 2028 წლისთვის და შემდეგ ასე ვთქვათ აი ამ კონსერვატორული ევროპის თუ მემარჯვენე ძალების ხელში მყოფი ევროკავშირის კარი იქნება საქართველოსი და საქართველოს ღირსებით შევა ევროკავშირში. ეს იყო ერთგვარი რა დავარქვა მას სატყო არა, რომელსაც ქართული ოცნება საკუთარ ამომრჩეველს აწვდიდა და იმ ამომრჩეველს, რომელიც იმ 80%-ია, ვინც 80-85%-ია, ვინც ემხრობა და მხარს უჭერს საქართველოს გაერთიანებას ევროკავშირში და თითქოს აი ქართული ოცნების პროევროპულმა ამომრჩეველმა, რომელიც სხვა შორის ბოლო გამოკითხვებით, რამდენიმე თვის წინანდელი გამოკითხვებით კვლავ უმრავლესობას აღწევს, 60-65%-ს აღწევს. არა, აი ამ განცხადებით, აი ამ საკვებით, რაც ქართულმა ოცნებამ საკუთარ ამომრჩეველს მიაწოდა, თითქოს ამოისუნთქეს პროევროპული განწყობის ქართული ოცნების ამომრჩეველმა, ჩაეჭიდნენ აი ასე ვთქვათ ამ მესიჯს ქართული ოცნების, რომ ჩვენ აუცილებლად შევალთ კონსერვატორულ, ასე ვთქვათ, ევროკავშირში, მემარჯვენე ძალების ხელში მყოფ ევროკავშირში 2028 წლისთვის. მაგრამ როგორც ჩანს, ეს აღარ გაჭრის ახლა, ეს აღარ იმუშავებს და ქართული ოცნება თანდათან გადაერთო მესიჯზე, რომ ევროკავშირი სულ ერთია, ეს იქნება ლიბერალური, იქნება კონსერვატორული, არის საქართველოს მტერი. და საქართველოს უარი უნდა თქვას ევროკავშირში გაწევრიანებისთვის და პრინციპში ის შიდა პოლიტიკა, რასაც ქართული ოცნება მიმართავს ოპოზიციურ ველისაგან ოპოზიციისაგან პოლიტიკური ველის გაწმენდას, სწორედ ამას ემსახურება, რომ ასე ვთქვათ, პროდასავლურ ოპოზიციას ეკრძალება არჩევნებში მონაწილეობა, ისინი უქმდება ამ დროს დიდი ალბათობით ჩატარდება ვადამდელი არჩევნები, რათა ქართულმა ოცნებამ
მოიპოვოს უმრავლესობა, კონსტიტუციური უმრავლესობა და ის ძირითადი მუხრუჭი, კონსტიტუციური მუხრუჭია, სამართლებრივი და ლეგალური მუხრუჭი, რომელიც ქართულ ოცნებას მას უკრძალავს თუ რაღაცნაირად ზღუდეს უგებს, რომ ევროკავშირში გაწევრიანებას უარი უთხრა, საბოლოოდ მოშალოს. აი ეს არის ასე ვთქვათ გადაიკეტა მორიგ ჯერზე, სწორედ ამ კადრებს უყურებს ახლა მაყურებელი პირდაპირ ეთერში და მოკლედ აი ეს არის ის სურათი, რომელიც ახლა ხდება პარლამენტის წინ. ბატონო იაგო, ამ დღეებში ქართულ ოცნებას ახლა მართლაც გაუხსენეს რა იყო მისი მესიჯი შარშან საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებული საარჩევნო კამპანიის პერიოდში და როგორ არწმუნებდა ხელისუფლება ამორჩევლებს, რომ აი თუ ქართული ოცნება მანდატს მიიღებდა შემდეგი 4 წლის განმავლობაში ყველაფერი გაკეთდებოდა იმისთვის, რომ საქართველოს გამხდარიყო ევროკავშირის წევრი. ხო, აი თქვენც შეეხეთ ამ თემას, რომ არ ვიცი, როგორ ფიქრობთ, აი შარშან რომ გულწრფელი ყოფილიყო ქართული ოცნება საკუთარ ამორჩევლებთან და აი არჩევნებამდე ითქვა, რომ აპირებდა ევროკავშირთან ურთიერთობების დაპაუზებას მინიმუმ რამდენიმე წლით. აი რა შედეგით დასრულდებოდა? გასაკურებელია შედეგი იქნებოდა. მიიღებდა თუ არა იმ რაოდენობის მხარდაჭერას, რაზეც დღეს საუბრობს და არა მარტო საუბრობს, თავს იწონებს, ასე ვთქვათ, იმ რიცხვებით, რომელიც შარშანდელი რიცხვები, რომელიც შარშანდებმა საპარლამენტო არჩევნებმა აჩვენა, არის ილუზორული რიცხვები, ეს რიცხვები არ შეესაბამება რეალობას და აცდენილია, ასე ვთქვათ, რეალობას, მაგრამ ეს განცხადება, რომ გაეკეთებინა ქართულ ოცნებას არჩევნებამდე, ის რომ ყოფილიყო გულწრფელი და აი სატყვარა რო არ მიეწოდებინა საკუთარი ამორჩევლისთვის, რასაკვირველია ეს გაცილებით ნაკლებ ხარდაჭერას მიიღებდა და შესაძლოა ნაპრალი მასსა და სკოტ ოპოზიციურ ძალებს შორის ყოფილიყო იმდენად დიდი, რომ ვერავითარი გაყალბებას ეს ვერ შეეცვალა. ამიტომ პრაგმატულად მოქმედებს ქართული ოცნება, თქვენი შეკითხვას დაუბრუნდები, ლელა, ეს არის ეს ევროკავშირისკენ სავალი გზის ჩაკეტვა არის ძალაუფლების წყურვილით განპირობებული თუ რუსული კარნახით განპირობებული, ესენი ერთმანეთს ხელს არ უშლის, ესენი ერთმანეთს ავსებს. ორივე ერთად არის დასაკურველია ჯერთი ის მოდელი მართვის და მმართველობის ის მოდელი, რაც ქართულმა ოცნებამ ააგო, არის რუსული, აუცილებლად არის რუსული ავტორიტარული მოდელი, არავის შეეშალოს და არავის აერიოს და არ თქვას, რომ საქართველოში იმ ტიპის ავტორიტარიზმი გვაქვს, რაც მაგალითად შეიძლება კონდეს ორბანს, ან რაც უნგრეთში, ან თქვათ ფიცო სლოვაკეთში, ან თქვათ გერმანიას ექნება იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლებაში მოვა ალტერნატივა გერმანიისთვის. არავითარ შემთხვევაში იქ თქვათ საბაზისო დემოკრატიული უფლებები არ ილახება და საქართველოში ის რაც ხდება, ეს არის ტიპური რუსული ავტორიტარიზმის. საქართველოს არც ერთი მთავრობის პირობებში არ შეცვლა გაცხადებული კურსი, ხო, დასავლეთის მიმართულებით ქვეყნის დემოკრატიული განვითარება, მიუხედავად სხვა, ვთქვათ, დიდი პრობლემებისა, რომელიც იყო შევარდნაძის თუ სააკაშვილის მთავრობის დროს. მართლაც პირველად ვართ ამ პრობლემის წინაშე. აი, როგორ ფიქრობთ, რამდენად გამოუვა ქართულ ოცნებას, არ ვიცი, ავტორიტარული რეჟიმის კატეგორიის ქვეყნებში გადაგვისროლოს და რა არის გასაკეთებელი იმისთვის, რომ ეს არ გამოვიდეს და ასე არ მოხდეს. იცი რა, ბევრი რამ ქართულ ოცნებას ავტორიტარიზმის გამყარების გზაზე გამოუვიდა. მე გაგახსენებთ მის ასე ვთქვათ ბოლო ერთ-ერთ ბოლო ნაბიჯს, ძალიან მნიშვნელოვან ნაბიჯს ავტორიტარიზმის გამყარების გზაზე, ეს არის ავტორიტარიზმის სამართლებრივი გამყარება, ანუ ამას ვთქვათ სოციოლოგიის ენაზე შეიძლება ეწოდოს ავტორიტარიზმის ინსტიტუციონალიზაცია, როდესაც შემოიღო ქართულმა ოცნებამ რიგი კანონებისა, რომლებიც თავისი შინაარსით არის ავტორიტარული. ანუ თუ ავტორიტარიზმი მანამდე ქართული ოცნების ხელისუფლებას ჰქონდა რიტორიკაში, ჰქონდა ასე ვთქვათ საკომუნიკაციო სტრატეგიაში, ჰქონდა ასევე პრაქტიკულ მოქმედებებში, რომლებიც არღვევდა დემოკრატიულ კანონმდებლობას, უკვე ქართულმა ოცნებამ საკუთარი ავტორიტარიზმის სამართლებრივი გამყარება დაიწყო, როდესაც შემოიტანა თავისი შინაარსით ავტორიტარული კანონები, იქნება ეს კანონები, რომლებიც მართულია სიტყვისა და გამოხატვის წინააღმდეგ, იქნება ეს კანონები, რომლებიც მართულია ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ფუნქციონირების წინააღმდეგ, იქნება ეს კანონები, რომლებიც მართულია საჯარო სამსახურში დასაქმებულთა მიმართ და ასე შემდეგ. ყველა ეს კანონი თავისი
არსით არის არაუბრალოდ არადემოკრატიული, არამედ ანტიდემოკრატიული. ანუ საქართველოს შეიქმნა ვითარება, როდესაც დემოკრატიისთვის ბრძოლა, დემოკრატიული ღირებულებებისთვის ბრძოლა ადამიანებს უბიძგებს კანონდარღვევისკენ და ქართული ოცნების ხელისუფლება ამას ძალიან კარგად იყენებს. ის ამბობს, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ვაჯარიმებთ, ვიჭერთ, რეპრესიებს ვახორციელებთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები კანონს არ ღვევენ. ანუ კანონდარღვევა არაფერ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ ვინმე მართლაც დანაშაულს ჩადის ავტორიტარიზმის პირობებში, იმიტომ რომ თავად ეს კანონია ბრუტალური და რო არ დაარღვიო, ისე დემოკრატიას ვერ დაიცავა. რა, აი ამ ზღვრამდე მივედით და მაგრამ მე მაინც თქვენ შეკითხვას რო დაუბრუნდე, ლელა, ის რაც ჯერ ქართულმა ოცნებამ ვერ მოახერხა, ცდილობს, გულდასმით ცდილობს, მაგრამ ვერ მოახერხა და რაც დღეისათვის არის ყველაზე დიდი ბარიერი ავტორიტარიზმის ჩაბეტონების, ეს არის თანხმობა მოსახლეობის, საზოგადოების უმრავლესობის თანხმობა ავტორიტარულ მართვაზე. აი ამას ვერ მიაღწია ქართული ოცნების ხელისუფლებამ. ანუ იმისთვის, რომ ავტორიტარმა თავი იგრძნოს, ავტორიტარულმა ხელისუფლებამ თავი იგრძნოს მშვიდად, მას არ ყოფნის არც ინსტიტუტების მიტაცება, არც პროპაგანდა, არ ყოფნის არც სამართლებრივი გამყარება ავტორიტარიზმის. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმებია იმისთვის, რომ ავტორიტარული ძალაუფლება და ასე ვთქვათ, გააღრმავო, მაგრამ ჩაბატონებისთვის აუცილებლად თუ თანხმობას არ მიაღწია, ანუ თუ საზოგადოების უმრავლესობა ლოიალური არ გახადე შენი ძალაუფლების მიმართ, ისე ეს ძალაუფლება ყოველთვის იქნება მყიფე, სოციალურად მყიფე. დღეს ქართული ოცნება ფლობს დიდ ძალაუფლებას, მაგრამ ეს ძალაუფლება არის სოციალურად მყიფე სწორედ ამ თვალსაზრისით, რომ მას არ მოუპოვებია საზოგადოების თანხმობა ავტორიტარულ მართვაზე. კეთილი, ბატონო, აი, როდესაც საუბრობთ რა არის ქართული ოცნების რეალური მიზანი, რამდენიმე გარემოებაზეც მინდა რომ დაგისვათ კითხვა. აი, მართლაც იმ ფონზე, როცა როგორც ევროკავშირის ელჩმა თქვა, საქართველო არათუ დაუახლოვდა, არამედ დაშორდა ევროპას, აი, მაგალითად ხედავთ, რომ თვითმმართველობის არჩევნებში საარჩევნო ბარიერის გადალახვა შეძლო და არაერთ მუნიციპალიტეტის საკრებულოში შევიდა მაგალითად ღიად პრორუსული ალტინფო, ისე როგორც ანტიდასავლური რიტორიკის მატარებელი ნეიტრალური საქართველო, როგორც გაცხადდა გამართულ პრესკონფერენციაზე, ყალიბდება პარტიად. ხა ამის პარალელად იცით თქვენ, რომ ქართული ოცნება ითხოვს პროდასავლური, სამი წამყვანი პროდასავლური ოპოზიციური პარტიის აკრძალვას და საკონსტიტუციო სასამართლოში შესაბამისი სარჩელი შესულია კიდეც. კარგი იქნება თუ ამ გარემოებებსაც შევაფასებთ, არ ვიცი ერთიან ჭრილში უნდა დავინახოთ თუ არა ეს საკითხი, მაგრამ ალბათ თვითონ გარემოებები იმსახურებს ყურადღების მიქცევას. აი, ხომ არ ვიღებთ მოცემულობას, როცა პროდასავლური პარტიების ადგილი შესაძლოა დაიკავოს პრორუსულმა ძალებმა და ნეიტრალური იდეის ხარდამჭერმა ჯგუფებმა თუ პოლიტიკურმა ძალებმა. აი, რამდენად არის საფრთხე, რომ მოხდეს პროდასავლური პარტიების ჩანაცვლება? თქვენ აბსოლუტურად ზუსტად აღწერეთ და ამაზეც საუბრობდი მე წინა შეკითხვებთან მიმართებით. რა თქმა უნდა, ეს არის პირდაპირ განზრახვა ქართული ოცნების, რომელსაც ის არ მალავს, ყველაფერი უკვე ზედაპირზეა. მას მეინსტრიმული ოპოზიციური პარტიების აკრძალვა, პროდასავლური ორიენტაციის ოპოზიციური პარტიების ჯერჯერობით დაბალ რეიტინგული ოპოზიციური პარტიების მიმართ მუქარა, რომელიც პაპუაშვილმა პირდაპირ თქვა, შავით თეთრზე თქვა, რომ ჩვენ სხვა პროდასავლური ოპოზიციური პარტიებს არ ვკრძალავთ, იმიტომ რომ მათ არ აქვთ, ასე ვთქვათ, არ მოუპოვებია ჯერ ისე ხარდაჭერა საზოგადოებაში რაღაცა პოლიტიკური გავლენის ველი შექმნან, როგორც კი ისინი მომძლავრდებიან და რაღაც გავლენას მოიპოვებენ, მათაც აკრძალავთ. პირდაპირ თქვა, ხო, პარლამენტის თავმჯდომარემ ეს განცხადება გააკეთა აი ასე ყოველგვარი მოკიდვის გარეშე უაპელაციოდ. ანუ იკრძალება პროდასავლური ოპოზიციური პარტიები, ფაქტობრივად პოლიტიკურ ველს ათავისუფლებენ და სცენას ასეთ პარტიებისაგან და სამაგიეროდ სცენაზე შემოდის ისეთ პარტიები, რომლებიც, ესე იგი, შესაძლოა ასე ვთქვათ, ქართული ოცნების აშკარა მხარდამჭერები არ იყვნენ, შესაძლოა მათი მხრიდან მოვისმინოთ გარკვეული მიმართულებით კრიტიკა ქართული ოცნების ხელისუფლების, მაგრამ ეს კრიტიკა იქნება მხოლოდ ასე ვთქვათ, მემარჯვენე რადიკალიზმის მიმართულებით, რომლის ნაწილია
რომლის ნაწილია დასავლური კურსის გაბიაბურება და დასავლური კურსის მიმართ ესე იგი ნიჰილიზმის გამწვავება, ნიჰილიზმის გაღრმავება, უпростоრედ, ანუ ეს ისეთ პარტიები შემოდიან პოლიტიკურ ასპარეზზე, რომლებიც ხმას მისცემენ 78 მოხლის ამოღებას კონსტიტუციით. ისინი არც მალავენ, აი ნეიტრალური საქართველო პირდაპირ ამბობს, რომ ეს ნონსენსია, ეს ჩანაწერი უნდა ამოიღონ. იგივეს ამბობს ალტინფო, არ ვიცი, სხვა პარტიები. და ამავე კონტექსტში სხვათა შორის ყურადღებას იქცევს ქართულ ოცნებასთანაფილირებული არაერთი პირის განცხადება რეფერენდუმის ჩატარების საჭიროებაზე, იმის თაობაზე, რომ ხო აი უნდა გაწევრიანდეს თუ არა ქვეყანა ევროკავშირი იქნება თუ ნატო. აი ეს მათი განცხადებები როგორ უნდა გავყოთ? ხომ არ შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ ეს თემა სარეფერენდუმოდ გამოსატანად, არ ვიცი, ისინჯება თუ იტესტება. ეს როგორ არის? მე ვფიქრობ, რომ რეფერენდუმის ჩატარებას ქართულ ოცნებას მაინც ურჩევნია ჩაატაროს რიგარეში არჩევნები მას შემდეგ, რაც ის პარტიებს აკრძალავს. სხვა პროდასავლური ოპოზიციური პარტიებს, რომელთაც მცირე გავლენა აქვთ, არ შეეშინდება და არც ეშინია და შემოიყვანს ასპარეზზე იმ პარტიებს, რომლებიც 78 მოხლის ამოღებას ხმას მისცემენ. მას ურჩევნია, რომ შექმნას იმიტაცია მრავალპარტიული არჩევნების და ამ გზით მიაღწიოს კონსტიტუციიდან 78 მოხლის ამოღებას, ვიდრე რეფერენდუმის გზით. მე ვფიქრობ, რომ მაინც ასე ვთქვათ, რეფერენდუმი ეს არის ასე ვთქვათ პარალელური ან დამატებითი გზა, რას დამატებითი მექანიზმი, რასაც ქართული ოცნება აპიარებს საზოგადოების წინაშე და ცდილობს, რომ ეს გზაც გამოაჩინოს როგორც მის ძალაუფლების და ევროკავშირთან დაახლოების მომსპობი ერთი, ასე ვთქვათ, მექანიზმი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ის მაინც აი ამ მრავალპარტიული შირმის და ილუზიის ფონზე შეეცდება ამ მიზნის მიღწევას. ოღონდ ნუ ერთია მცდელობა და მეორეა რამდენად გამოუვა ეს, იმიტომ რომ ეს იქნება დამოკიდებული წინააღმდეგობის მოძრაობაზე. როგორ უნდა მოიქცეს მაშინ ერთი მხრივ ოპოზიციური სპექტრი და მეორე მხრივ სამოქალაქო საზოგადოება. სამოქალაქო საზოგადოებას ერთ წუთით არ შეუწყვეტია წინააღმდეგობა, ერთ შიტყვით არ შეუწყვეტია პროტესტი. ჩვენ ხედავთ ამ პროტესტ რუსთაველზე უამრავი სადამსჯელო მექანიზმის შემოღების წყალობით ქართულმა ოცნებამ მიაღწია არა პროტესტის გაქრობას, არამედ მან მიაღწია პროტესტის დივერსიფიკაციას, თუ შეიძლება ასე ითქვას, ანუ ადამიანებს შესაძლოა გაურბიან ქუჩაში პროტესტის აქტიურ გამოხატვას, იმიტომ რომ ეშინიათ ჯარიმების, ეშინიათ დაპატიმრების დააშენ ყოველ შემთხვევაში თუ არ ეშინიათ გაურბიან ამას, თავიდან იცვლებენ ამას და ცდილობენ ისინი პროტესტის სხვა გზით გამოხატონ, ალტერნატიული გზებით გამოხატონ, მაგალითად იგივე სოციალურ სივრცეში გამოხატონ, ან გამოხატვის სხვა ფორმები იპოვონ. კი ბატონო, ამას ეს ასე ვთქვათ, ეს შეძლო ქართული ოცნების მხრიდან წამოსულმა რეპრესიებმა, მაგრამ წინააღმდეგობის მოძრაობა და წინააღმდეგობის მასშტაბი, ანუ ოპოზიციურად განწყობილი ამორჩევლების მასშტაბი არ შემცირებულა. ამას გამოკითხვებით საჩვენებს, ბოლო გამოკითხვებით საჩვენებს, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ქართულმა ოცნებამ ვერ მოიპოვა ლეგიტიმაცია მოსახლეობის უმრავლესობაში, ანუ ვერ დაარწმუნა მოსახლეობა იმაში, რომ მის მიერ ძალაუფლების გამყარების ვთქვათ მექანიზმები სამართლიანია. აი ამას ვერ მიაღწევს. ბატონო, თქვენც ახსენეთ და მართლაც აი გზის რამდენიმე წუთით გადაკეტვაც ისე როგორც პირადი სტარება იწვევს აქციის მონაწილეების ადმინისტრაციული წესით პასუხისმგებლობას, მათ შორის ძირითადად სწორედ ადმინისტრაციული პატიმრობის გამოყენება ხდება მომიტინგების წინააღმდეგ და რამდენიმე დღის წინ ნახეთ შემთხვევა, როდესაც საერთოდ 71 წლის ბებოს დაპატიმრებაც მოხდა. აი რამდენად შეიძლება თავად ქართული ოცნების მხარდამჭერებს მოსწონდეს ეს ყველაფერი. აი რამდენად შეიძლება საბოლოოდ საქმე იქამდე მივიდეს, რომ ასე ვთქვათ, კონტრპროდუქტიული გამოდგეს ის, რაც გააკეთა ქართულმა ოცნებამ და ოცნებისთვის უკუშედეგი გამოიღოს მის მიერვე მიღებულმა და რეპრესიულად შეფასებულმა. გასაგებია თქვენი შეკითხვა და აბსოლუტურად ლეგიტიმური შეკითხვა. ფაქტია, რომ
ყველა ის ასე ვთქვათ სადამსჯელო მექანიზმი, რაც ქართულმა ოცნებამ შემოიღო, იმ ეფექტურობით თუ ეფექტიანობით ვერ მუშაობს, როგორც ეს განზრახული იყო ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ. ეხლა რა ხდება ამ, ესე იგი, ადმინისტრაციულ პატიმრობებთან დაკავშირებით? ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანები იღებენ სრულიად შეგნებულად და განზრახულად იმ გადაწყვეტილებას, რომ წავიდნენ ციხეში, ანუ ადმინისტრაციული სასჯელით და აი ეს, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობის ცეცხლი არ ჩააქრონ, ხო? მათ შორის რუსთაველზე არ ჩააქრონ ეს წინააღმდეგობის ცეცხლი. ახლა ქართულ ოცნებას აქვს იმის იმედი, რომ აი ასეთი ბულადი, მამაცი ადამიანების რიცხვი არის ამოწურვადი, ესე იგი ის ადამიანები, ვინც ადმინისტრაციულ პატიმრობაზე საკუთარი ნებით მიდიან, აი ადამიანთა რიცხვი არის ლიმიტირებული, ამიტომ აძლევს სხვა შორის ის დაახლოებით 9 საათით რუსთაველის გადაკეტვის შესაძლებლობას პოლიციას. პოლიცია აძლევს ადამიანებს, იმიტომ რომ შემდეგ იდენტიფიცირება მოახდინოს ამ ადამიანების, ისინი დააპატიმროს და ამით ესე იგი აი ამოწურვადი გახადოს მოპროტესტი ადამიანების რაოდენობა, რადგან ფიქრობს, რომ შემდეგ თუ ეს, ასე ვთქვათ, ხელმეორედ წრეზე წავა, ადამიანებს უკვე სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა ელოდება და ამას ისინი მოერიდებიან. მაგრამ არ არის ასე. ჩვენ ვხედავთ, რომ არ არის ასე. მე არ ვფიქრობ, რომ იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ადმინისტრაციულ პატიმრობაზე შეგნებულად მიდის, ამოწურვადია, შეიძლება გაგრძელდეს კიდევ თვეების განმავლობაში და ანახოს ხელისუფლებას, რომ ეს რეპრესიული მექანიზმიც არ არის იმ ეფექტის მქონე, რადგან მან შემოიტანა. შეიძლება კითხვა ისიც იყოს, რა პოლიტიკური დატვირთვა აქვს მაინდა-მაინც რუსთაველის გამზირის გადაწყვეტას. ამას აქვს ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვა. იმ თვალსაზრისით, რომ რუსთაველის გადაკეტვა წინააღმდეგობის მოძრაობის ინდიკატორია, ეს მაჩვენებელია, რომ ხილული მაჩვენებელია, რომელიც დევს ზედაპირზე და ეს მაჩვენებელი მათ შორის არაჩვეულებრივად აღიზიანებს ხელისუფლებას, ხო, ესე იგი უამრავი სადამსჯელო რეპრესიული მექანიზმი შემოიღო სწორედ რუსთაველის გადაკეტვის წინააღმდეგ. ასე რომ ძალიან კარგად ხდება თვითონ ქართული ოცნება, რომ წინააღმდეგობის მოძრაობის ყველაზე უფრო აშკარა გამოხატულება ეს არის რუსთაველზე არსებული პროტესტი და მოძრაობის გადაკეტვა. და ასეთი სიმბოლოებით, ასეთ საპროტესტო სიმბოლოებით, წინააღმდეგობის შინაარსით გაჟღენთილი სიმბოლოებით შენდება პოლიტიკა. ბატონო, ვიდრე დაგემშვიდობებით ოპოზიციური სპექტრის შესახებაც მინდა მოვასწრო კითხვის დასმა, იმიტომ რომ აი ქართული ოცნების მიერ პარტიების აკრძალვის საკითხის დღის წესრიგში დაყენებამ კიდევ ერთხელ ანალიტიკოსების ნაწილში ყოველ შემთხვევაში გააქტიურა საუბარი იმის თაობაზე, რომ აი საჭიროა ოპოზიციურ ძალთა გაერთიანება. თქვენ თუ ხედავთ ამის საჭიროებას და მეორე მხრივ რესურსაც იმ ფონზე, როდესაც რა ვიცი, ერთგვარად სამტროდ არიან ოპოზიციური ძალები ერთმანეთთან გადაკიდებული და აქვე უშუალოდ ლელოს და გახარიას პოზიციაზეც დაგისვავთ კითხვას, რომლებსაც არავისთან დაჯდომა არ სურთ მოლაპარაკების მაგიდასთან. მათი პოზიცია სწორია თუ მცდარი? იცით რა, ეს ტერმინი, ეს ცნება გაერთიანება, როგორც ჩანს, აღმოჩნდა უკვე ასე ვთქვათ ნეგატიური კონოტაციის მატარებელი, იმიტომ რომ ის აშინებს პოლიტიკურ სპექტრს, მათ შორის ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრს პირველ რიგში, რომ ეს სიტყვა, ასე ვთქვათ, გაერთიანება უკვე იქცა, ასე ვთქვათ, იმ კუპრის წვეთად, რომელიც ნებისმიერ, ასე ვთქვათ, პოზიტიურ პროცესს აფუჭებს, ხო? რა ვიცი, მოდი კი ბატონო, ვიხმართ ამ სიტყვას გაერთიანებას და ვიხმაროთ კიდევ უფრო ნეიტრალური სიტყვა, როგორც არის კოორდინაცია, ხო? კოორდინაცია მაინც ხო არ ნიშნავს გაერთიანებას, ხო? კოორდინაცია ხო მაინც ნიშნავს იმას, რომ პოლიტიკურმა ძალებმა საკუთარი რესურსების გაერთიანება, კოორდინაცია შეძლონ სწორედ წინააღმდეგობის მოძრაობის გაძლიერების მიმართულებით. თუ ესეც ვერ შეძლო ოპოზიციურმა სპექტრმა, კოორდინირებული მოქმედება თუ ვერ შეძლო წინააღმდეგობის მოძრაობის გასაძლიერებლად და არა წინააღმდეგობის მოძრაობის შესაფერხებლად, მაშინ, ესე იგი გამოდის, რომ ჩვენი ოპოზიცია, ქართული ოპოზიცია არის
არალეგიტიმური და ის არ იმსახურებს იმას, რომ მოსახლეობის მხარდაჭერა ქონდეს. კადრებს უყურებთ ის რუსთაველის გამზირიდან დაახლოებით 15-20 წუთის განმავლობაში იყო გადაგებული. ანუ ის რაც ხდება ყოველ დღე, ის ახლა ვნახეთ ახლა წავა ნადირობა ადამიანებზე, იდენტიფიცირება მოხდება იმ ადამიანებს. სავალი ნაწილიდან პოლიციამ აქციის მონაწილე. ახლა ასეთი პოლიტიკაა ქართულ ოცნებას. აბა ბოლო კითხვას დაგისვათ, რადგან ოპოზიციური სპექტრის მოქმედების გეგმას შევეხეთ. ბოლო პერიოდში ასევე მოხშირდა განცხადებები, მით უმეტეს საპროტესტო აქციებზე უკვე ვისაუბრეთ, რომ საპროტესტო დღის წესრიგის ორგანიზების და გაფართოების, ასე ვთქვათ, საქმეში პოლიტიკოსებიც უნდა ჩაერთონ და რომ დროა ოპოზიციურმა ძალებმა მოკლედ საკუთარ თავზე აიღონ ის, რომ წინააღმდეგობა გახდეს უფრო მასშტაბურიც და უფრო ხმაური. აი ბოლოს უკვე გითხარით, თქვენ თუ ხედავთ საპროტესტო აქციების წინა ხაზზე პოლიტიკოსების გამოჩენის საჭიროებას და მეორე მხრივ რამდენად აქვს ოპოზიციას, ალბათ ესეც საინტერესოა, რესურსი იმის, რომ ქუჩაში უფრო მეტი ადამიანი გამოიყვანოს. სხვა შორის ოპოზიციური პოლიტიკოსების მონაწილეობას წინააღმდეგობის მოძრაობაში ძალიან დაეტყო მთელი რიგი პარტიების პირველი პირების დაპატიმრება და მათ ციხეში ყოფნა. ეს მეტყოლებს იმაზე, რომ ასე ვთქვათ, რესურსული თვალსაზრისით მე ვგულისხმობ ქარიზმატული ოპოზიციური პოლიტიკოსების ყოლის თვალსაზრისით ოპოზიციას უჭერს. ანუ მეორე ეშელონი ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის არ აღმოჩნდა საკმარისად აქტიური ან საკმარისად დობით აღჭურვილი საზოგადოების მხრიდან, რომ ის ელაპარაკოს საზოგადოებას. შესაძლოა სჯობდა კიდეც საგამოძიებო კომისიასთან კონკრეტული პოლიტიკური ხო, არ ვიცი, ეს არის ყოველ შემთხვევაში. ეს არის ერთი მხრივ ჯობდა, მეორე მხრივ არა, медалს ორი მხარე აქვს. ხო, ასე პირდაპირ ვერ ვიტყვით ამას, თუმცა იმ თვალსაზრისით კი აღმოჩნდა ეს მათი ციხეში ყოფნა დამაზიანებელი, რომ ოპოზიციური პოლიტიკური შლეიფი თითქოს მოსცილდა მთლიანად ამ წინააღმდეგობის მოძრაობას. მოგასაგებია, რომ ლელო არსებობს ასპარეზზე და ანუ ასე ვთქვათ, მეორე ეშელონი ამ ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის, მაგრამ ასე ვთქვათ, მარგი ქმედების კოეფიციენტი არ არის მაღალი, ხო, ესე იგი არ არის მათი ძალისხმევა იმდენად ეფექტიანი, რომ აი ოპოზიციური პოლიტიკის ხელი ეტყობოდეს წინააღმდეგობის მოძრაობას. თუ საჭიროა მათი გააქტიურება, რასაკვირველია, ხა ოპოზიციონერი პოლიტიკოსების გარეშე, ზოგადად პოლიტიკოსების გარეშე როგორ შეიძლება პოლიტიკური პროცესი არ მაგრამ რესურსები გადაგვიკეტესო ცოტა ხნის წინ ამოგვიყვანილი ფაულის. კი, რასაკვირველია, ეს რასაკვირველია, ეს არის დიდი, ასე ვთქვათ, დიდი ერთი ობიექტური ფაქტორები ვთქვათ, მაგრამ რა არის ვთქვათ ის სუბიექტური ფაქტორი არის სწორედ სუბიექტური ფაქტორი არის სწორედ ის, რომ ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრი რესურსების თვალსაზრისით, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ლეგიტიმური და ქარიზმატული რესურსების თვალსაზრისით არის კრიზისში და ჩვენ ხედავთ, რომ აი ამ პირველი ეშელონის იქეთ ოპოზიციური პოლიტიკურ სპექტრს არ ყავს საზოგადოებასთან აქტიურ კომუნიკაციაში მყოფი პოლიტიკოსები. კი, ვიღაცები აქტიურობენ, დასაფასებელია თავისუფლების მოედნის აქტიურობა, სხვა პარტიებიც რასაკვირველია მეტნაკლებად ჩანან, მაგრამ მაინც ჩვენ ხედავთ, რომ წინააღმდეგობის მოძრაობაში ოპოზიციური πολιτიკის ჩართვის ხარისხი არის დაბალი. მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით და პასუხეთ ჩვენს კითხვებს. დაგემშვიდობებით, იაგო კაჭკაჭიშვილი იყო დღეისთვის ბოლოს სტუმარი. გადაცემა 360 გრადუსი ამით დასრულებულია. მშვიდობიან ხანას გისურვებთ.